დიდი მადლობა მოსვლისთვის, ვინც მოხვედით და დიდი მადლობა, ვინც ახლა სახში ხარ და ზუმით ესწრებით ამ შეხვედრას, რო დრო გამონახეთ ამ რომანზე სასაუბროთ. როცა შემოთავაზეს ამ თემის წაკითხვა, ამ დროს, როცა ბატონი გურამი წავიდა ჩვენგან, რაც არ შემეძლო უარი მეთქვა ამაზე, მეც ჩავთვალე, რომ რადგან რაღაც მადლიერების ჟესტიც იქნებოდა ჩემგან, ან აუცილებელი მადლიერების გამოხატვა იმის გამო, რაც თვითონ ჩემზე მოახდინა ამ ნაწარმოებმა, სხვა ნაწარმოებმაც ბატონი გურამის, მაგრამ ამ ნაწარმოებმა ალბათ განსაკუთრებით. იმიტომ რომ ეს ძალიან ისეთი სიუჟეტი არის, მართლა ბიბლიურ საზრის დებს ავტორი ამაში, სათაურიდან გამომდინარე, და გასწავლის, აი, რა არის ადამიანის დანიშნულება ყველაზე გლობალური გაგებით. ამიტომ არის, რომ ამ ნაწარმოებს არც აქვს რაღაცა კონკრეტული ადგილი, თითქოს ზეისტორიულ სივრცეში ხდება, ნებისმიერ ეპოქაში შეიძლება ეს მოხდეს. კი ბატონო, იქ რაღაც იარაღიც არის, თოფიც, მაგრამ ვერ გაიგებ მაინც რა ეპოქა არის, რა ქვეყანა არის. იტალიური სახელები არის, იტალიური ესპანური გარემო არის, რაღაცა მედიტერანული, მაგრამ რო დააკვირდე, ქართული არის პრინციპში, ლაპარაკით, ამ ზნეჩოულებებით. იქ ორი ქართველი მოგზაურობს და იტალიურად ლაპარაკობენ და არესმით დაუშვათ აქაურების და არა, სპეციალურად აკეთებს მთავარი გმირის დომენიკოა, რაც ლათინური, ეს ზოგად მსოფლიო ენა ხო, რაღაცა როგორ თქვა, გადამწდომი კულტურებზე და არა მხოლოდ ერთი კულტურით ამოწურული, რაც ესეთი უნივერსალური სახელი დაარქვა, დომენიკო, რაც ნიშნავს ღვთის ადამიანს, ხო, დომინუს არის უფალი და დომინიკოს ღვთის ადამიანი. აკაკი ბაგრაძე სხვაჯერ ეკამათებოდა თავის კრიტიკულ წერილში, რატო არ დაარქვია ესეთი ლათინური სახელიო, ჯობდა დაგერქვა ქართული, ხო გვაქვს შესატყვისიო, ღვთისო, ღვთისავარი, ესეთი. ან სპეციალურად აკეთებს ამას, ეს არ უნდა იყოს ქართველი, ეს არ უნდა იყოს აუცილებლად რაც ეროვნული, არ, ზოგად კაცობრიული გაცნობა აქვს ამ ნაწარმოებს და ამიტომაც სწორი არის, რომ ესეთი სახელები მოუძებნა. ხო, ზოგად კაცობრიული კი ვთქვი, მაგრამ უფრო ზოგად კაცობრიული რაც ევროპულ ქართული ელფერია, ნაკლებად აზიური. ან თუ მე ვამბობ ამ შემთხვევაში ეს არა იმას, რომ აზიელისთვის ნაკლებად მნიშვნელოვანი იქნება, რაც წაიკითხავთ, უბრალოდ დეკორაცია არის უფრო ქართულ ევროპული. და დეკორაციის ამბავში ვამბობ და არა საზრის ამბავში, რაც ზოგადად ნებისმიერი ადამიანისთვის ერთი არის, იმიტომ რომ საკაცობრიო ნიშნავს ყველას დამტევს თავის თავში. ხო, ეს ბიბლიური პარადიგმა, როგორც თქვი, ბიბლიური პარადიგმა არის ქართული ნაწარმოების, ესეთი ბიბლიური პარადიგმებია ჩადებული. იგივე დათა თუთაშხია რო ავიღოთ მაგალითად, იქ როგორი შესავალი აქვს, არა, ბიბლიური ეს რა იყო, ეს ნაწილი წიგნის სხვადასხვა კარები და ნაწილები არის დახასიათებული ძველქართული ენით თითოეული ეტაპი ამ გმირის განვითარების, როგორ უფრო რაღაცა გავგებრობიდან ან პირიქით რაღაცა არასწორი ნაბიჯებიდან მერე მიდის უზოგადეს ჭეშმარიტების შეცნობამდე და აი ესეთია მთელი დათვაშხია, რომ აქამდე მიხვიდე კითხველიც ამ გმირთან ერთად. იგივე ოთარჭილაძის ყოველმან ჩემმან პოვნელმან ესეთ ბიბლიურ პარადიგმაზე აგებული, როგორ იპოვოს თავისი თავი ადამიანმა პატიებაში, სიყვარულში და აი ეს ნაწარმოებიც აი ასეთივე გაწდომის არის. Ну, ეს სამოსელი პირველი, ვიცით, ხო, ეს ყველა უძღებიშვილის იგავი, რაც დაკავშირებული არის ერთ-ერთი შვილის უკმაყოფილებასთან, გარკვეულ უკმაყოფილებასთან, ხო, მამასთან არ უნდა, რა სამნა გინდოდეს სხვაგან, არა, მამასთან თუ არ გინდოდა და დააშავა ამან, ცოდვებში წავიდა, მაგრამ მეორეს რაღაც პოზიტიურიც ახლავს აი ამ იგავს, ამ უძღებიშვილის გაგებაში, იმიტომ უძღებიშვილი უკეთესი ხდება, ვიდრე ის, ვინც დარჩა. იმიტომ ვიგებ ჩვენ, რომ мама ეუნება აი ამას გამოუტანეთ სამოსელი პირველი, ამბივალენტური სახელია, სამოსელი პირველი შეიძლება იყოს ის სამოსელი რაც უკვე ქონდა, ანუ რაც დაკარგა წასვლის შედეგად, და მეორე შეიძლება საუკეთესო სამოსელი, რომელიც აქამდეც კი არ ქონია, ანუ უკეთესი დაბრუნდა რაღაც ახალი გამოცდილებებით და ეს სინანული მას უკეთეს ხდის, ამიტომ ის იმ სამოსელს აძლევენ რაც აქამდე არც კი ქონია, და უпроს ძმას, უпроსია თუ უმცროსი არ ვიცი, მეორე ძმა უпроსორად არა, აქ არა უпроსო უმცროსობაზე, თუმცა გაწარმოებში უпроსი ძმა არის, მეორე ძმა გვეგვე არის მისი სახელი. ეს ბიბლიოში ეს უпроსი ძმა თითქოს მამასთან არის, მაგრამ სინოლში არც აღმოჩნდება მამასთან, იმიტომ რომ მამასთან თუ არის და ჩემი ყველაფერი შენია, პირველში მამის სიყვარული იქნებოდა მისი და მასაც გაუხარდებოდა უმცროსი
სხვა მეორე ძმის დაბრუნება. ამას პირიქით კი არ უხარია, გაბრაზებულია, რომ რატო დადევი პატივი და რატო დაეხმარე და ასე შემდეგ. ანუ არაფერიც არაა მამის მისი. ანუ ის არის თითქოს ფიზიკურად, ასე ვთქვათ, ფორმალურად მამასთან, არა, მამის არაფერი არ არის მისი. უმცროსი ძმა კი, უმცროსი, ისე ვთქვი, უმცროსი, ამ ნაწარმოების გავლენით, მეორე ძმა, ვინც წავიდა, ის კი სხვანაირი არის, ის კი რაღაც დაბრუნდება უკვე აი იმ გაგებით, რომ ამ ადგილზე უკვე ცი ადგილი არ არის არსად, უკვე ახალი გამოცდილების შედეგად მივიდა აი ამ დასკვნამდე, რომ სხვაგან არსად ეს არ არის. და ამიტომ ეს სინანული მისი მდგრადი არის უფრო, ისო დაბრუნება აი ამ სიკეთეში, ოღონდ უკვე აღარ ექნება ასე ინტრიგა რამე სხვის გარდა სიკეთისა. სიკეთე გახდა მთავარი ინტრიგა მისთვის და ამიტომ ის ჰარმონიული ადამიანია. ბოროტებას მაშინ აგძალა, როცა ბოროტებას აქვს ინტრიგა. და თუ ბოროტება კარგავს ინტრიგას და სიკეთე აღმოაჩენს ადამიანს, რომ ყველაზე დამაინტრიგებელი სიკეთე არის, მაშინ ის ჰარმონიული და მართლა კარგი, მართლა სრულყოფას აღწევს ეს ადამიანი. აი აქაც სამასო პირველში საინტერესოა, რომ აი არის ეს სტატუს კვო, ეს სოფელი ასე იწება და ორი мама არის, მამის სახელი არა გვაქვს, მამას არა პირადი სახელი. და ეს მნიშვნელოვანია, რომ სიმბოლურია, რა თქმა უნდა, ეს мама ღმერთს გამოხატავს. ნაწარმოების მანძილზე мама გამოხატავს ღმერთს. მარტო ფიზიკური мама კი არ არის, ამ დომინიკოსი, არამედ არის ის, ვინც უნდა გწამდეს, რომ დაუშვათ მოიქცემ ზნეობრივად. არის კამორაში ამბობს, რომ აი შეხედე, ასეთი საძაგლობები ხდებოდა, ის ხო არ არისო? ანუ ის სოფელი საერთოდ ხო არ არის და ის მამაც ხო არ არსებობს. რომ არ არსებობს ეუნიან დომინიკო. მაგ შეიძლება ეს საკითხი დგას, შეიძლება თუ არა დაუშვათ ზნეობრიობის აგება, ან ზნეობის აგება მეტაფიზიკური წვენის გარეშე ღმერთის, მაგრამ ნუ ეს ცალკე საკითხი, ახლა ამაზე არ გავჩერდები უცებ, მაგრამ აი რომ ვთქვათ, რომ არ აქვს სახელი, ან სიმბოლურად ძალიან კაფიოთ გამოხატავს ღმერთს ეს мама და ორი შვილი არის ეს გვეგვე და დომინიკო. აი რა განსხვავება დომინიკოს და გვეგვეს შორის? გვეგვე არის ძალიან ტრადიციული, ანუ წრეზე მბრუნავი, არაფერი ახლისკენ არ არის ის მისწრაფებული. ანუ გვეგვე არის, ვისაც ტრადიციულად დააქორწინებენ ქალზე, რომელიც არც უყვარს, უბრალოდ მისი ეროტიული, ასე ვთქვათ, სიმწიფე დადგება და აი რაღაც ამის გამო აქორწინებენ ფაქტიურად ამ ეროტიული სიმწიფის გამო და არც პატივსაც კი არცემს თავის ძილს, არც კი აკოცებს. პირველი საქორწინებო ღამე ისე ექნება, რომ ცოლი თხოვს ახალ დაქორწინებულის პატარძალი, რომ ერთხელ მაკოცება იცოდა და რა უკოცნელად შეისრულებს თავის სურვილს. აი ესეთი არის გვეგვე. არაფლისკენ, ნუ სადისტი რო არის და ის ძაღლს მოკლავს და პირველი ეს ტრავმას მიაყენებს ამითი დომინიკოს და მერე მამის სილასაც დაიმსახურებს და ამის გამო ვერიტანს ფაქტიურად ვერც დომინიკოს, ვერც მამას. უბრალოდ არის შიშის გამომასთან, ეს სხვა საკითხია კიდევ. რა ესეთი არის? ტრადიციული, არაფერი ახალი არ აინტერესებს და მუშაობს. ერთ-ერთი მიზეზი რატომაც მუშაობს, რომ მამის საჟელი არის, რომ ესეთი ეს ლეკვი მოკლა, უმწეო ძაღლი მოკლა, ამიტომ უნდა იმუშაოს და ამას კი ასეთ რაღაცა რაოდენობით მიდგომა აქვს საგრების მიმართ. მე ერთხელ აუწია ის ქვა და დავაგდეოდა, ეხლა ამდენი თოხი ვიქნიოდა, არ გადაწონისო ამდენი თოხის მოქნევა მერთ ქვის აღებასო. ასე უყურებს, არა, კუნთის ასე ვთქვათ ენერგია გაცილებით მეტი დახარჯა უკვე და ხო გამოისყიდა ის ერთი ქვისაწევის ენერგია, ასე ვთქვათ. აი რაოდენობითი მიდგომა. არა სრული სიბრიყვა. აი ესეთი მიდგომა, რა, როცა არ ხედავ რა გააკეთებ. აი ეს ამაზე მე კიდე არის რომანში, ამაზე აქცენტები ბევრ სხვა ადგილასაც. და ეს დომინიკო, რომელიც არის რაღაც მყიალობს, ასე ვთქვათ, რა, თავისუფალი დროა ბევრი. ცოტა ესეთია. რა ვიცი, ნაცარქექიასავით რაღაცა. რაღაცა შეიძლება მასთან დალაპარაკება, იმიტომ რომ არ არის დაკავებული რაღაც ყოველდღიური საქმიანობით. ამიტომ გამოჩნდება ამ სოფელში ტოლვილი, ვისაც ძალიან დიდი გამოცდილებები აქვს, ისტორიები აქვს, რაღაც მოსაყოლი სოფლიო აქვს, ნანახი და შეიკედლებს ეს мама ამ ტოლვილს და მას აქვს რაღაცა დომინიკოსთან დიალოგი. განუწყვეტელი დიალოგი. სულ ელაპარაკება. და დომინიკო დაიმუხტება რაღაც ახლის ნახვის სურვილი. აი პერიპეტია ნაწარმოების არის, რომ დომინიკო ურთიერთობს ლტოლულთან, უცხო გარემოდან მოსულთან, რომელსაც ზღვა უნახავს, ქალაქები უნახავს. და დომინიკოსაც ეს უკვე აღარ აკმაყოფილებს სოფელში ყოფნა, იმიტომ რომ აი ეს ინფექცია შეიჭრა მასში, გარკვეული ამ უცხოობის. იმპულსია გასვლის ცნობის მოყარეობის. და ამ იმპულსის მთავარი ნაწილი არის ეროსი. ქალები არიან ლამაზ ქალაქში, ეკითხება. და არ უნდა სოფლის ეს გარემო მაში არ იწოს ამ ეროტიულ ინტერესს და პირველი ერთ-ერთი მთავარი
აქცენტია ქალი აინტერესებს ის ეროსი, აი მის ამ მიმზიდველი სახი და არა სოფლის გოგოების გარემოში. და თხოვს მამას რაღაც დაუკმაყოფილების გამო გამიშვი, აი მომეცი ჩემი ეს ნაწილი, როგორც ბიბლიაში არის ნაწილი ჩემი მემკვიდრეობის და გამიშვი. მამას არც მაგდანაც მოეწონება ეს, რაღაც არის პატარა დაძაბულობა მათ შორის. მამიცის მამა რაღაც ვერ შეაკავებს და ნუ გაყიდი სამ სამოსელს, რომ მისცეს მას ფული და დიდი ფული მიაქვს. აი ქარი ლამას ქალაქში მისვლა. ეს ლამას ქალაქი არაფერ კავშირში არა პლატონის კალიპოლისთან, პლატონის ლამას ქალაქთან, ის იდეალური ქალაქი არა, ეს არ არის იდეალური ქალაქი არ არის. არის ფუქსავატური საზოგადოება. რაც გართობა, ეს კეიფი, დროსტარება, რაღაცა არანამდვილი მეგობრობა, გაუტანლობაც, ერთმანეთის ვერ გაგება ადამიანების მიერ და ეს თუმცა ლამაზი მომენტებიც არის ამ ქალაქში, რაღაცა რაღაც მეგობრობაც არის, რაღაცა ხალისი არის, იუმორი არის, თამაში არის, რაც საინტერესო ამ ლამას ქალაქში სიამოვნებით იცხოვრება ადამიანი რამდენიმე თვეს გაატარება პრინციპში. და დომინიკოცა ის საინტერესოა, ლამას ქალაქელი გახდება, მეგობრებსაც შეიძენს თანდათანობით, აი აითქვიფება ამ გარემოში, ძალიანაც მოწონს და პირველი ეს ეროტიული გამოცდილებაც ამ ქალაქში ექნება. ეს არ არის უხეში ეროტიული გამოცდილება, აი სიძვის დიაცებთან და სიძვის ქალებთან, გლახა ქალებთან, როგორც ეძახის ნაწარმოების ავტორი, ან მართლა მოეწონება, ურთიერთ სიმპათია აქვს ტერეზასთან და ტერეზას არავისთან სხვასთან ქრივი ქალი არის, არავისთან სხვასთან არ უნდა ეს ურთიერთობა. პირიქით ძალიან როგორ ვთქვა, ფაქტიურად ასკეტად ცხოვრობს ეს ტერეზა და მარტო ეს შეუყვარდება და პირადი სიყვარულით წავა ურთიერთობაზე. დომინიკოსაც უნდა ამ ქალთან ურთიერთობა. ეს როეთქვის რა, წვანე რატო გაცვია და ლურჯი რატო არ გაცვია? დომინიკოს სპეციალურად ლურჯს შეიცავს, იმიტომ რომ უნდა ზუსტად მიზიდულობა აქვს ამ ეროსის მიმართ. მაგრამ ეს ეროსი ისევ ამ არ არის უხეში ეროსი, რაც სილამაზე ახლავს. და სილამაზე, სინამდვილე, რა ვიცი, რაც სიღრმე, ყველაფერი, რაც აი და სიხალასე პირველია ეროტიული გამოცდილების. და დომინიკოს ნა ჩანს რომ ეს არ არის მაინც ის ყველაზე ამაღლებული რაც რისკერაც ისწრაფოდა დომინიკო, იმიტომ გამოჩნდა თუ არა ამის ამაზე მაღალი სიყვარული, ეს ანა მარია გამოჩნდა თუ არა, ეს ტერეზა სადაც მიდი გადადის, სადაც იკარგება. იმიტომ რომ ტერეზასთან აი ჭეშმარიტების მომენტი არის იქ, სადაც დომინიკო ეუბნება ხო გამომყვები ცოლად და ტერეზა ნუ რა გინდა დაიკარგოს ყველაფერი ჩვენ შორის, ანუ ტერეზას რეალურად აი ეს აგრძალული ხილის ეს სივრცე მოწონს დომინიკოსთან და არა ის, რომ მასთან გააკავშიროს მთელი ცხოვრება. და დომინიკოს სხვა განცდები აქვს, სხვა ხედვები აქვს და აი იქ როგორ თქვა, როგორ ჩანს მათ შორის ეს გაუცხოება გამოჩნდება, რომ სხვადასხვა ხედვები აქვს ერთ ამ სიყვარულზე. და დომინიკო ქორწინდება ანა მარიას და ეს ანა მარია ძალიან საინტერესო, კი ეს ამაღლებული სიყვარულია, საბედისწერო სიყვარულია, რაღაცა გამოჩნდება იმ ქუჩის კუთხიდან, ისე რომ არც იცის უნდა გამოჩნდეს, იცის რომ რაღაცა მოხდება, ეხლა და აი გამოჩნდება ანა მარია და შეუყვარდება. ცოლად მოიყვანს, მაგრამ აი აქ არის დიდი გაუცხოება. ანა მარიას აქვს რაღაცა უფრო მეტი მისწრაფებები, რაც ეკუთვნის მისი სული ღმერთს, მუსიკას უფრო ეკუთვნის. რაღაცა ღიმილი დათამაშებს რომელიც დომინიკოს არ ეკუთვნის. დომინიკოს რომ მიაქციოს ყურადღება, იმ სამყაროდან და სპეციალურად გამოითიშოს თავი და მიაქციოს დომინიკოს ყურადღება. და დომინიკო გრძნობს, რომ ის მაინც სხვა სამყაროს ეკუთვნის და ეჭვიანობს. რაც ეს გაუცხოვების მომენტია, ამიტომ ძალიან საინტერესო არის. დომინიკოს გაუცხოვების მომენტია თავის სოფელში და ეხა თავის ბედნიერებაშიც გაუცხოვების მომენტია. თითქოს ანა მარია უნდა მოცილდეს მას, რომ რაღაც განვითარება ამის მერე მოხდეს. ეს ანა მარიას ამიტომ ავტორი ძალიან სასტიკად აცილებს, ეს უგო გიჟი მანიაკი, საკმაოდ პრაგმატული მანიაკი, იმიტომ რომ იცის ვინ უნდა მოკლას, ვინ არ იძიებს შურს, იცის როგორ მოკლას, საძაგელი მანიაკი არის, პრაგმატული საძაგელი მანიაკი. და ეს მანიაკი კლავს ანა მარიას. და მე ამ კამორაში ამიტომაც მიდის დომინიკო, იმიტომ რომ უნდა რომ მოკლან. სიცოცხლე აღარ უნდა. აი კამორამდე მივალთ, მაგრამ აი ლამას ქალაქი არის კამორას ჩრდილის ქვეშ. კამორელებს ეგრევე ხვდები, რომ რაღაცა ცუდი რაღაცა ხდება ამ კამორაში, იმიტომ რომ კამორა ატერორებს ლამას ქალაქს. ყველა მოქალაქე, როგორც კი გამოჩნდა ვინმე კამორელი ან ახსენებენ კამორას, რაღაცა სუსხი გადაულით. ყველა ამ კამორას შიშის ქვეშ ცხოვრობს და შენც ავტორი გამზადებს ლამას ქალაქის ისტორიებით უკვე კამორასკენ.
რამის კალახში ყველაფერი ცუდი და ფუქსაუტური არ ხდება, ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება და ყველაზე მნიშვნელოვანი პერსონაჟი, რაც მე დომინიკოზე გადამწყვეტ გავლენას იქონიებს, არის ალექსანდრო ასე და. ალექსანდრო არის პიროვნება, ვისაც უნდა ადამიანები შეცვალოს, ადამიანების ურთიერთობა უკეთესი გახადოს. და რა არის ეს უკეთესი გახადოს? ის ფიქრობს, რომ ადამიანებს შორის უნდა დაინერგოს სიყვარული. ანუ სიყვარული ხდის ერთადერთი გზარი ადამიანებს შორის უკეთესი ურთიერთობა იყოს. და როგორი სიყვარული? სიყვარული ისეთი კი არა, რომ დაუშვათ რაღაც რომანტიკულ, ეროტიული მაგალითად. აი სიყვარული როგორც აი ქრისტიანულ ზოგადკაცობრიული, მე ხა ის არ ამბობს ამას ქრისტიანულ ზოგადკაცობრიული, არც ახსენებს ქრისტეს, მაგრამ ასეთია. კაქტუსის იდეა ეს არის, რომ შენ ყველა უნდა გიყვარდეს, ისინიც კი, ვინც ასე ვთქვათ ემოციურად, ვისაც ემოციურად ვერიტან. პირიქით, ვისაც ემოციურად ვერიტან, აი ზუსტად ის უნდა შეიყვარო. და მაშინ იქნება ეს ნამდვილი სიყვარული. აი როგორც სახარების ლოგიკა, პირდაპირ გადმოტანილია სახარებაში აწერია, რომ რა მადლია თქვენზე, რა როგორ ახართ ჩემი მიმდევრები და რა მადლია თქვენზე, თუ მარტო ისინი გიყვართ, ვისაც თქვენ უყვარხართ. და თქვენზე მაშინ იქნება ის მადლი, რაზეც მეგელაპარაკებით, თუ თქვენ მათაც შეიყვარებთ, ვისაც თქვენ ზულხართ. ამიტომ ეს ალექსანდრო ამას ცხოვრობს კიდეც. და ყველაზე ისეთ ადამიანებს, ვის ვერიტანენ ალექსანდროს, ანუ მე შენ იმიყვარხარ. შენც კი მიყვარხარ, უნდა არის და ის მეც კი ეს რაღა ის კი რაღა იყო. ანუ ეს საიდან აქვს ეს? მას აქვს დიდი ისტორია, პირადი გამოცდილება აქვს, რომ ძმა ყავდა, რომელმაც მოკლა მამამისი და მამინაცვალი, თავის მამინაცვალი დედის ცემის გამო და მერე როცა ეს გაიზარდა ეს უმცროსი ძმა და იმ მკვლელმა ძმამ ნახა როგორ გავდა ეს იმ მამას, რომელიც დედამისზე ძალადობდა და რის გამოც დედამისმაც მე აითვალწუნა ეს ბიჭი, იმიტომ რომ სუახსენდებოდა, რომ ამან მოკლა მისი ეს ქმარი. აი ჩამიშა დამინგრია ცხოვრება, ასე ვთქვათ, იმ კაცმა და ხა პროექცირებით გადაიტანა აი მის მსგავს შვილზე თავისი ეს აგრესია და სუცემდა სასტიკა. და ესეც გაასასტიკა ალექსანდრო. მაგრამ მე რაღაცა ხდება ამ უფროსი ძმის ცხოვრებაში. რაც სიზმრები აქვს ესეთი თეორიის სიზმრები, რომ ის კვლელი, ვინც ის კვლელი ის დედამისის მოძალადე კაცი, უკვე კი აღარ ემუქრება, კი აღარ დაძდევს მოსაკლავად, არამედ გაუღიმებს რაღაცა და აპატიებს თითქოს. და აი ეს განცდა აქვს, რომ მანაც უნდა დაივიწყოს ეს, მანაც უნდა აპატიოს. და იმის მერე ალექსანდროს პატიობს. უკვე უღიმის ისე, რომ ალექსანდრო ხვდება, რომ რაღაც ენერგია მოდის ამ ღიმილისგან და შეუძლებელი ამას წინაღუდგე, რაღაც გადაედო მასაც და გაღვიდა ჩემ გულშიო სიყვარულის რა, არც ვარდი ბანალობა, ენძელა ძალიან ნაზი, არა კაქტუსი ამბობს, აი ის შევიყვარე, რომელიც ყველაზე დიდ ტრად მიმაჩნდა. Ну ძალიან ქრისტიანულია, გინა კაქტუსი დაარქვი, გინა სხვა რამე დაარქვი, მაგრამ ეს კაქტუსი ესეთი ფორმულირებაა, უფრო ისეთი თან ტკივილს გაყენებს, იმიტომ რომ ის არის ვინც ვისთანაც აკავშირებდი შენ ძალიან დიდ სიამუნებას, რომ შური გეძია და ტკივილი გაქვს, რომ შურს ვეღარ იძიებ და მაინც და ხედავ, რომ როგორი მზაკვარია ღმერთი, რომ მაინც და მაინც შეგავყარა ის, ვისაც შური ძებას გინდოდა. და ამიტომ ეს ორი რაღაცა იწვევს ტკივილსაც და სიყვარულსაც ერთად. ეს არ არის მარტო მოვალეობა, ესა განცდაც ამავე დროს, ანუ ტკივილის და სიყვარულის განცდა, რომ ეს ადამიანი უბედურია იმითი, რომ ასეთია. მე მინდა რომ ისეთი იყოს, რაც მე მესმის, რომ ადამიანი უნდა იყოს, აი ბედნიერი, როგორც მე შემიძლია გაუღიმო მას, მანაც რომ გამიღიმოს მე და თუ არ შეუძლია ეს გაღიმება, თუ არ ესმის ჩემი გულის მისი, ესე იგი ის უბედური არის, ამიტომ მე თანა უგზნობ მას. რაც ამდაგვარი კაქტუსი არის, აი ზოგადკაცობრიული, მაგრამ ამავე დროს ძალიან ძალიან კონკრეტული. მაგრამ რა არის პრობლემა? ძალიან კონკრეტული, იმიტომ ეს არა ზოგადკაცობრიული სიყვარული ქრისტიანობაში არ არის. ქრისტიანობაში არის ყოველი კონკრეტულ შემთხვევაში ამოცანა, რომ შეიყვარო ის ადამიანი, ვინც შენზე რაც ვინც შენ ცუდად გიყურებს. ეს ამოცანა, ეს კონკრეტული ამოცანა თუ არ გადაჭერი, არაფერი ქრისტიანობა აღარ არის იქ. ანუ აქაც ეს კონკრეტულ მაგალითებზე აქვს აგებული, კონკრეტული ცხოვრებაზე უნდა გადაწყდეს, ეს კონკრეტულ ვითარებაში, კონკრეტული პიროვნების ურთიერთობებში. და პრობლემა რა არის ალექსანდროსის? ალექსანდრო გავა ესპანურა მეგონი, ხო? ალექსანდროსთვის
პრობლემა არის, მას ეს განცდილი აქვს. მაგრამ როგორ გადასცეს ეს ადამიანებს? ძალით ხო არ გააკეთებს, ძალი, აი მე შეიძლება არ ვიცი, იარაღის ძალით გაგხდი ასეც, ხო? აი ეს რიტორიკაა მისი პრობლემა. იმიტომ რომ როცა გამოდის სიტყვით და ქადაგებს ამას, უფრო მეტად აგრესიას იწვევს და ხალხი ერთმანეთს უფრო კომიკური სცენებია, გამოდის სიყვარულს ქადაგებს და მერე გატყდება ისეთი თავპირის მტრევა, რომ რა სიყვარული, სიყვარული. ამიტომ ალექსანდროს პრობლემა არის გადაცემა მის, რაც ძალიან ძნელია მისთვის და ხანდახან ასე ეშმაკურ ხერხებსაც მიმართავს. იქ არის მისი ანტიპოდი, სრული დუილიო. დუილიო არის აი სუფთა არ ვიცი კომუნისტური ლოზუნგები როიყო. მე მგონი ამას ითვალისწინებს, რა თქმა უნდა ავტორი ითვალისწინებს ამას, ამ იმ ეპოქაში დაიწერა ეს ნაწარმოები, სადაც ლოზუნგების ქვეყანა იყო, საბჭოთა კავშირი, სადაც ყველაფერი წერია ლოზუნგებად. აი დუილიო არის ლოზუნგების მატარებელი ადამიანი. მართლა საბჭოთა კავშირს არ ეხება. ეს ლოზუნგების მატარებლები არიან ფარისევლებიც, ბიბლიური. ბიბლიური ფარისევლებს სულ ბიბლიის ციტატები ჰქონდათ, ანუ აჭრელებული თავენთი ტანსაცმელი. ლენტებზე ბიბლიური ერთი ციტატა და მეორე ციტატა, აი ეს დუილიოც არის ციტატების ადამიანი. წყაროდან ჭიქას ნუ წამოიღებ, მაღალფარდოვანი ციტატების ადამიანი. და ითვლება, რომ ყველაზე ბრძენია და აი ესაა განმანთლებელი მთელი ამ ლამას ქალაქის და ყველაზე კარგი და რა ვიცი, ცენტრის ნეობრივი და სინამდვილეში ყალბია. და ირკვევა, რომ კამორასთანაც თანამშრომლობს. ანუ მიშულს კამორელებთან ყავს, მე კამორელებში ყავს მეგობრები და ეს თავს მიმართლებს, რომ ბავშვების მეგობრები არიან, მაგრამ მე გაიწვია, რომ კამორას აგენტია ფაქტიურად. ამ რეალურ სიკეთეზე კი ლაპარაკობს, სიყალბეებზე ლაპარაკობს, რაც იდეალებს ამბობს, რომელი იდეალები ცხოვრებაში არ მუშაობენ. არ არსებობენ ეს იდეალები ცხოვრებაში. და ამიტომაც ეს ალექსანდროს ანტიპოდია და ალექსანდროს თუ ალექსანდროს ანტიპოდია და ალექსანდრო სულ დაცინის ამას. როიტყვის რაღაც იბნეს, ფშტ ესე თქვის და აჩერებს ხოლმე და აცოფებს მოკლედ ამ დუილიოს. და ხანდახან რახან დუილიოს უფრო უსმენს ხალხი და ალექსანდროს არა, ალექსანდრო დუილიოს ზომას მიიღებს, ეწარს გადაიფარებს, დუილიოს ხმას დაიყენებს. და ვითომ დუილიო და ვითომ უფრო მეტი შთაბეჭდილების მოხდენისთვის ლაპარაკობს დუილიოს ენით. და ხალხი უსმენს, აი რა კაი რაღაცა თქვა. აქამდე არ უსმენენ, რომ გიჟიგონია. და ეხლა დუილიოს ენით ლაპარაკებს, აკოცნინებს სიდედს იმ მომავალს სასიდედროს სიძესთან, რომელსაც ვერ იტანს ის. და ის აკოცებს მართლა. მე რა გადაიხდის და არის ალექსანდრე. ანუ ეს ალექსანდრე პრობლემა აქვს, როგორ გადასცე მართლა ეს ქრისტიანული სწავლება. იმიტომ ეს ხო ინფორმაცია არ არის, შენ გულში უნდა აენთოს, ხო? აი ან გაიზარდოს როგორც კაქტუსი. და როგორ გახადოს ეს კაქტუსი გულებში? ხანდახან ასე რაღაც ფიქრობს, რომ ხრიკებია საჭირო. აი მაგალითად ეს ქურდბაცაცაო, რომელიც თუ რაღაცას თამაშობს, რაღაც აზარტულ თამაშებს და ატყუებს ხებს და იღებს ფულს. აი როგორ მოასმენინო უბრალოდ? არც კი მისმენსო არადროსო. ერთი საათით მაინც რომ მოვიგდო ხელშიო და დაველაპარაკო. როგორ მოახერხო ესო? და მაგალითად ასე შემდეგ გთხოვო ერთ ანტონიოს თუ რაც ეუნეო. შენო წაბლი ხო უყვარსო? შემწვარი წაბლიო. დაპატიჟეო შემწვარ წაბლიო სამე ტყეში მაგიდასთან. მერე მეც მოვალო. ვითომ ისე შემოგიჯდებით გვერდზეო და დავიწყებ ლაპარაკს და ის რომ მეტყვის წავიდე საქედან და აი ამის თავის გაჭირებას ეყოფა და ალაპარაკეო და მე რომ დავიწყებ ამ ზნეობრივ რაღაცებს საუბარსო, ის რომ რაღაცა გრიმასას დაიყენებს ახეზო, შენ უთხარი კაი ლაპარაკოს და ასე მაინც მომისმინოსო და მე რაღაცა მოხდეს იქნება. ანუ რიტორიკის და ეს გადაცემის პრობლემა აქ ალექსანდროს და ძალიან საინტერესო პრობლემაა ეს ზოგადად. როგორ შეიძლება გახადო ჭეშმარიტება და ზნეობრივი რაღაცა პრინციპი ემოციურად მისაწვდომი ადამიანებისთვის. შემდეგი ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება ლამას ქალაქში, რა თქმა უნდა, ყველას გახსოვდა. ალბათ მეორე ნაწილში ჩვენი საუბრის თქვენს გაიხსენებთ რაღაცებს, კითხვებს გექნებათ. აი მაგალითად ედმონდოს პერსონაჟია საინტერესო, სულ რო ეძებს მეგობარს. და კომიკური ისტორიები ახლავს ამ ყველაფერს და მე საბოლოო ჯამში ედმონდო კვდება ღირსეულად. უკვე ხდება, რომ თუ არ უნდივართ მეგობრად, არც მე მინდა ის. აი რაღაცა მიახწოს აი ამ ზღვარს და თვითონ ეს აქ უნდა მომკვდარიყო მართლა ედმონდო, რომ ადამიანის ღირსებას. რატომ უნდა ხო რაღაცა გადალახა თავის თავში ეს? რაღაცა სულ მოკლეობა. და აი ესეთ ახოვნად გარდაიცვლება, ახოვნად მოკვდება. აი დაუბრუნდეთ დომინიკოს ისტორიას. დომინიკო მიდის კამორაში. რომ მოკლან.
კამორაში ეს სიკვდილი საინტერესო არის, რომ სიკვდილი უნდა, ანუ სიკვდილი ნიშნავს, რომ ყველაფერს თმობს თავის ცხოვრებიდან, იქნება აქ უნდა მოხდეს მისი რაღაც ახალი პერსპექტივა და ახალი დაბადება, არ მოკვდება. კამორაში ალექსანდრო ეტყვის, რომ ეს კამორაში მას დაეხმარება მისი ძმა, აი ის ვისგანაც მიიღო ეს იმპულსი ამ კაქტუსის და რომ ის და მისი ძმა არიან კაქტუსიანები. რომ მათ უნდა მოსდონ, მათი მისიაა სამყაროში, რომ ეს კაქტუსი გადასცენ ადამიანებს. ეს იქცევა როგორც გიჟი, სალოსი ასე ვთქვათ, ხო, როგორც ამ ჭეშმარიტებისთვის გიჟი, მიგიჟიანებს თავს და ბევრს ლაპარაკობს, ის კი ფარულად აკეთებს. მაგრამ ორივენი ერთ საქმეში არიან, ორივენი კაქტუსიანები არიან და ეს კაქტუსის ინფექცია უნდა შეიტანონ, კარგი ინფექცია უნდა შეიტანონ სამყაროში. რა არის ეს კამორა? კამორა არის საშინელი ქალაქი, რაც კი ცუდი იყო ლამაზ ქალაქში, კამორაში არის ჰიპერტროფირებული გაუტანლობა, უნდობლობა, ერთმანეთს თვალებში არ უყურებენ, არათუ ერთმანეთს არ უყურებენ თვალებში. საკუთარ სარკეში ჩახედოთ, არ შეუძლიათ უკვე ადამიანებს. ყვლელობები, მარტო პირადი ინტერესი, ფულის გამო გაწირო ადამიანის, არაფერი, უნდობლობა, რაც არის უნდობლობა. იმიტომ რომ არავის არ წამს აქ, რომ არის სხვა ღმერთი არ და რახან ღმერთი არ არის, ამიტომ ყველაფერი შეიძლება. თქოს დოსტოევსკის იდეა, რომ თუ ღმერთი არ არის, ყველაფერი ნებადართული არის. და ამას მართავს ეს მარშალი ბეტანკური, გამეფებულია მლიქნელობა საშინელი, ძალიან კომიკური და საინტერესო ირონიულ სახეებშია გადმოცემული ეს მლიქნელობა, კორუფცია, სისასტიკე, ყველაფერი. და ეს დომინიკო გრძნობს, რომ მას ყავს მფარველი. დომინიკო სუგრძნობს მთელი ნატურალის მანძილზე, რომ მას ყავს არა ადამიანი მფარველები მარტო, არამედ ღმერთი მფარველი. სუჭერზე ხედავს რაღაც ლაქას, რომელიც არ არის რეალური ლაქა, მაგრამ იმ ლაქაში რაც სახე იკვეთება ხოლმე და ყველგან სადაც კი არ მიდის ეს დაყვება. ანუ ეს მამის სახე არ უქრება არასდროს. მაგრამ ყავს ამოდროს ეს დამცველები, ეს ალექსანდრეც იცავდა მას ლამაზ ქალაქში, როგორც გაიყვა მან იცოდა ყველაფერი მასზე, მის საკუთარ ფული დამალული და ასე შემდეგ და თავი რო არ მოეკლა ამისთვისაც დაელაპარაკა ბოლოში, თქოს თავის მოკლა არ უნდა. უბრალოდ რაღაცა გზა მისცა. ასწავლა კამორაში მიდიხარ და აიქ ჩემი ძმა დაგიცავ. და მე რას პაროლობს ეს კამერაში ეს მიჩინიო, რომელიც გონი თავიდან გონია რომ ყველაზე დიდი ჯალათია სინამდვილეში, ის აღმოჩნდება ეს ფარული დამცველი. აი ცოტათი უცნაური რაღაცა ხდება ამ კამერაში. დომინიკო კამერაში ხდება სათამაშო, ანუ დომინიკო ლამაზ ქალაქელი ხდება, ის მეგობრებს გაიჩენს და ლამაზ ქალაქის მოქალაქე გახდება იმ მანერებით ყველაფრით. მაგრამ კამორაში მას არა აქვს უფლება აი ამ ალექსანდროს ძმისგან, რომელსაც არ იცნობს ჯერ, რომ ის მიჩინიო. ალექსანდროს ძმა ეტყვის, რომ შენგან თუ გავიგე ამ კამორული ჰალე, ან გრანდ ჰალე, ეგეთი გამოთქმები რო აქვს ამ ტოტალიტარული, ამ ტირანიული სახელმწიფოს მიმართვის ფორმა, აი იცოდე დაგჟი. ან მას არ შეუძლია ჩაეწეროს ამ საზოგადოებაში. ანუ ის ხდება რაღაც სათამაშო, არ კლავენ მას და არის რაღაცა როგორ ვთქვა, გასართობი ექსპონატივით, იმიტომ უკვირთ, რომ მუსიკის ხსენებაზე ცრემლებად იღვრება, რომ სისასტიკეს თუ დაინახავს, რაც თავს შარგავს გვიმრებში და იმედი გვიმრებით უნდა რაღაც მოიცილოს ეს ხილვა, რაც ნახა. რაღაცა უცნაურია და აცინებს ეს კამორელებს, ან სათამაშოდ იქცევა. რაც საინტერესო არის და ცოტა ცდება იმ ლოგიკას, რაც უძგებშულში უნდა იყოს. უძგებშულში ალბათ ის ლოგიკა უნდა იყოს, რომ ის კამორელიც უნდა გამხდარიყო ალბათ. გასასტიკებულიყო თვითონაც, რაც ჩაწერილიყო იმ მოდელში ამ ქალაქის და ურთიერთობებში. როგორც ეს ხდება მაგალითად გურამ დოჩანაშვილის სხვა ნაწარმოებში, ვატერპოლო, ანუ აღდგენითი სამუშაოები. სადაც ეს თავარი გმირი ხდება ეს სასტიკი, ხდება ეს მოძალადე თვითონაც. და მერე უნდა დაბრუნდეს აქედან. კამორაში მარტო ერთი ეპიზოდია, თუ სწორედ მახსოვს, როცა ის იძალადებს, დაიწყებს ზალადობას ამ გლახა ქალზე. მაგრამ მე იმასაც ბოდიშს მოუხდის იქვე და იმასაც აჩვენებს პატივისცემას და პირიქით ის მისთვის იმპულსი იქნება, რომ ყველა ადამიანში დაინახოს აი და ღირსება. არცერთი ადამიანი არ ჩათვალოს, რომ ის შეიძლება გამოიყენოს. ანუ დომინიკო უცნაური არის კამორაში, უბრალოდ ის აკვირდება სისასტიკეებს და ის უნდა, ალბათ კამორას ფუნქცია დომინიკოს სულიერ ზრდაში არის, რომ მან დაინახოს ეს ბოროტებები, რომ აი ნახოს რა ზღურამდე მივიდა, რომ ეს დაუშვებელია და აქედან დაბრუნდეს სიკეთეში. ანუ უკიდურესი ბოროტება ნახოს და ბოროტების ყველაზე დიდი
გამოვლინება არის უნდობლობაში, უნდობლობა. რომ ადამიანი ვინც სიკეთეს გაკეთებს, რომ არა აქვს გარანტია, რომ შენ შეიძლება გენდოს და პირიქით, ვინც სიკეთეს გაკეთებს, ის გულუბრყვილოა და შეგიძლია იმას, შეგიძლია კი არა, ვალდებულიცა ხარ, თუ ის გულუბრყვილოა და ასე ადვილი მოსათხოვებელი, მოატყუო კიდეც და გაწირო კიდეც. და ეს იქნება ბოლო ზღვარი, როცა დომინიკო თავისი სიცოცხლის რისკის ფასადაც, იმიტომ რომ ეს მიჩინია ეტყვის, რომ შენ თუ არ მოიტანი ფულს, შენთვის რაღაცა იცოდე მიწიდანაც ამოგიღებ და მოკლავ, მაინც ამ სიკვდილზეც მიდის და გაიგებს, რომ ეს მისი თანამგზავრი ამბობს, რა თქმა უნდა, ესე უნდა გააკეთო და გაწირო და არენდო და რაღაცა, გალახავს ამას და დასისხლიანდება თვითონაც და მიდის მერე კანუდოში. ეს კანუდოსი ბოლო წიგნი არის და ამ კანუდოზეც ვილაპარაკებთ ახლა. რა თქმა უნდა, უამრავი ნიუანსი არის. დიდი წიგნი არის, ძალიან დიდარი ნაწარმოებია, სავსე იუმორით, სავსე ნიუანსებით. იქ მაგალითად კამორაში როგორ ყველაზე ცუდი ადამიანები, თავაზიანი ადამიანები არიან. იმიტომ რომ თავაზიანობის უკან მალავენ, კაი ცხოვრება აქვთ. კაი ცხოვრებათო აქვთ, იმიტომ რომ ბეტანკურთან ყველაზე ახლოს არიან. მისი მფარველობა აქვთ, სიმდიდრე აქვთ. ამიტომ აქვთ თავაზიანობის სივრცე. თავაზიანობის უკან იმალება ყველაზე ცუდი და სასტიკი ადამიანი. და ვინც იგინება, პირიქით, ის შეიძლება უკეთესი იყოს. მაგრამ მაშინ ყველას უნდა ვენდო, ვინც იგინებაო და არა კაცო, ზოგი გარეწარიო, იმიტომ იგინება, რომ ინტელიგენტად გამოჩნდეს. და ეს რა ნიუანსებია, ძალიან საინტერესო და ირონიული. მაგრამ ამიტომ ყველაფერს ამას ვერ შევეხები. უბრალოდ ახლა კანუდოზეც უნდა ვილაპარაკოთ. ეს კანუდოსი არის სიმბოლო რაღაც ადგილის, სადაც ადამიანები თავისუფლები არიან, ცხოვრობენ სიკეთისთვის, თავისუფლებისთვის, არავისთვის არ ცხოვრობენ, არამედ როგორ ვთქვა, აი თავისუფლებისთვის ცხოვრობენ, ასე ვთქვა, არავისთვის. რა არის ცხოვრება, თუ ერთხელ მოგეცა და ისიც ხვისთვის იცხოვრო? ეს მენდეს მასიელი, ვინც საფუძველს დაუდებს ამ კანუდოს, ეს მენდეს მასიელი, როგორც მესიასთან არის ასოცირებული, იესო ქრისტესთანაც ალბათ, როგორც მესია და ერთხელ ცხოვრობდა, ისიც ხვისთვისო? ეს ყველა ეს ადამიანი, ვინც კანუდოში შედის, არიან ამ კამორას მსახურები თავიდან. წყემსები არიან, რომელიც კამორელებს ემსახურებიან. კარგი კარგები არიან, პატიოსნები არიან, მაგრამ შენ თუ კამორელს ემსახურები, ეს პატიოსნება არის მონის პატიოსნება. შენ ვაშკაცებიც არიან, შენ თუ კამეჩზე მიდიხარ და სიცოცხლეს რისკავ, გაცოფებულ კამეჩს კლავ და მაინც ვიღაც კამორელს ემსახურები, ეს არის ლაჩრის ვაშკაცობა. ანუ მენდეს მასიელს უნდა რომ აუხილოს ამ თვალი და უთხრას რომ აი თქვენ ხართ რაღაცა წნეხის ქვეშ, როდესაც ვერ სამჩნევთ რომ წნეხია. აი ვლადიმერ ვისოცკის აქვს ესეთი ფრაზა თავის ერთ სიმღერაში. ესეთი ფრაზა გავიტანოთ და მე волчата сосали волчицу и всосали нельзя за флажки. ანუ ეს გლები არიან, რომაც იციან, რომ იმიტომ დაიბადე, რომ მონადირებმა მოკლან და წითელ დროშებს ვერ გადასცდებიან. ან დედის რძესთან ერთად შევირგეთო ეს ცოდნაო, რომ ჩვენ გლები ვართ და წითელ დროშებს არ უნდა გადავიდეთ, უნდა მოკლან. და ერთ-ერთი მგელი დაფიქრდა, რატო არ უნდა გადავიდე კი, მაგრამ წითელ დროშებს. ერთხელ ცხოვრობდა, რატო და მოუკლევინო ვიღაცას თავი. ამიტომ აი მე დავივიწყე ის რას დედის რძესთან ერთად შევირგე და გადავლახე ეს და გადავედი. და ახლა მენდეს მასიელის იდეა არის, რომ აი ესეთი რადიკალური თავისუფლება ჩაუდოს ამ გლეხებს თავში, რომ მარტო ის კი არა, რომ შენ სიცოცხლეს რისკავ ან პატიოსანი ხარ, ეს არ არის საკმარისი. შენ და შეხედო უფრო გლობალურად შენ ცხოვრებას და სხვისთვის სხვა ცხოვრობ საერთოდ. ერთხელ მოგეცა ცხოვრება და იცხოვრე შენთვის, იცხოვრე თავისუფლებით, ის ერთადერთი ცხოვრება. აი ეს არის ეს როგორ ვთქვა, ქადაგება ახალი, რაც შემოიტანა როგორც კეთილი ინფექცია ამ მენდეს მასიელმა. მაგრამ ეს ინფექცია რაც სხვანაირი ინფექცია არის, სხვა ინფექციაა, ვიდრე ის ინფექცია, რაც აქვთ ალექსანდრეს და ალექსანდროს და მის ძმას მიჩინიოს. ისინი ლაპარაკობენ სიყვარულზე, სიყვარულის კაქტუსზე. მენდეს მასიელი ლაპარაკობს თავისუფლებაზე. აი ეს ორი რაღაცა, მე მგონი, პრობლემატურად უკავშირდება ერთმანეთს. ნაწარმოებში არ არის ამაზე აქცენტი გაკეთებული სპეციალური, მაგრამ ჩვენ დავიფიქროთ ამაზე. პრინციპში მენდეს მასიელი ქმნის ამ კანუდოს და არა მიჩინიონა ალექსანდრო. კავშირში არ არიან მიჩინიო და ალექსანდრო, რადგანაც მე ვხედავ მენდეს მასიელთან. იქნება ეს ორი სხვადასხვა გზა არის და არც ისე ჰარმონიულად დაკავშირებული გზა ერთმანეთთან, ვინ იცის. კი ბატონო, მიჩინიო ეხმარება შემდეგ კანუდოსელებს, მაგრამ ინიციატივა რო კანუდოსი შეიქმნას, მიჩინიოსგან არ მოდის.
იქნებ მიჩინიოს ამ უფროსი ძმის და ალექსანდროს ამ კაქტუსიანების იდეა სხვა არის, რომ მათ მიაჩნიათ რევოლუციის გარეშე ამ ციყვარულის კაქტუსის შეტანით ადამიანებში შეიძლება მათ შორის მოხდეს რაღაც ახალი სივრცეების, უკეთეს სივრცეების გაჩენა და ეს გარდაქმნის საზოგადოებას. მაშინ როცა მენდეს მასილოს მიაჩნია, რომ შენ უნდა იბრძოლო თავგანწირული ბრძოლით შენი თავისუფლებისთვის, იმიტომ რომ შენი უფლება, ვის რა უფლება აქვს შეიჭრა შენ პირად სივრცეში? ერთ-ერთი ცხოვრება გაქვს. ვის რა უფლება აქვს გაკეთებინოს შენ ის, რაც შენ არ გინდა ვაკეთო? აი ეს ევროპული ნეგატიური თავისუფლება, პირადი სივრცის რაც ხელშეუხებლობა. შენი ცხოვრება შენ გეკუთვნის. ეს სხვა სიტყვაა. და რაც აქვს ალექსანდროს და მიზმა მიჩნიოს კაქტუსიარებს თვითონ სხვა სიტყვა. როგორ უკავშირდება ეს ძალიან ძნელია ჩემთვის დავინახოთ და უკონფლიქტოდ უკავშირდება თუ არა ერთმანეთს. იმიტომ რომ თუ შენ იტყვი რომ დაუშვათ მენდეს მასიელი აუცილებლობა, მაშინ ალექსანდრო და მიჩნიო არ იქცევიან სწორედ. რომ ისინი ასე ჩუმად აკეთებენ თავიანთ კეთილ საქმეს და მეც არაფერს არ ეუბნებიან და ამით ცდილობენ საზოგადოების გამოსწორებას. დაუშვათ, მაგრამ თუ ჩვენ ხო მაგრამ თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ესენი არიან სწორი, მიჩნიო და ალექსანდრო და სიყვარულის ქადაგებით მოხდება ადამიანებში იმ განცდის გაჩენა, რომ არ უნდა ვიძალოთ სხვაზე, არც უნდა შევიწრო მის პირად სივრცეში და დავაფასო სხვა ადამიანი, მიყვარდეს სხვა ადამიანი, მაშინ მენდეს მასიელი გამოდის არასწორად. ამიტომ ეს კონფლიქტი, ლატენტური კონფლიქტი, მე ვფიქრობ, არის ამ ორ გზას შორის, თავისუფლებასა და სიყვარულს შორის. თუმცა ეს არ არის განხილული ნაწარმოებში, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, პრობლემათ არ არის დაყენებული ნაწარმოებში. მაგრამ ჩვენ უნდა დავაყენოთ პრობლემა, მე ვფიქრობ, იმდენს თემა არის პრობლემური. აი, დააყენო ეს საკითხი ასე ექსპერიმენტის სახით. ნაწარმოებში გარეთ რო დავინახოთ ეს ორი თავისუფლება. უბრალოდ რეფიკავე ნაწარმოებში, რომ დადგეს საკითხი საერთოდ, ცდა რო დავაყენოთ, დაუშვათ არარსებული ლაბორატორიული ცდა. რო გქონდეს ან ერთი გზა ან მეორე, რომელი უნდა აერჩიო? ან ერთი ან რო იყოს, ორივე ერთად არა. აქ ორივე ერთად არა, რაღაც ალუფხულია თუ ნაწარმოებში, ორივე ერთად გამოდის. რაცნაირად. და იქეთ მე უნდა თავი პაროლისცა და მე უნდა აღმოჩნდე თავისუფლება. ანუ იქეთ ერთად არის. ანუ მაშინ თუ დავაუთოვებ სიტუაციას, ასე გამოვა, რომ ალექსანდრო ეხლა მოახერხებს რაღაცნაირად რომ იქადაგოს ლამაზ ქალაქში, ძალიან ბევრს იქადაგებს, სადღაც 20 წლის თავზე ამ ქადაგებებს რომ მოამზადებს ხალხს, მერე თუ აიხლა კი ზადვართო აუჯამკდეთ კამორას წინაოდე და ხალხო მოდი იარაღი ავისხათ და მენდეს მასელები გავხდეთ. ესაა თუ არა? მე მგონი არ არის ეს. გდაცა იწერამს თქვით. ეს ქადაგება, ანუ სიტყვით მიტანა უჭირდა ალექსანდროს, ხო, სიტყვით მიეტანა სიყვარული და რეალურად იგივე ღმერთის დაღვიძება ადამიანში ხომ მარტო სიტყვით არ ხდება, თუ მარტო რა თქვენ სახსენ თუ არ თუ შიგნით არის გზენი, ეს მარტო სიტყვას ვერ მოაქვს. მენდეს მასიელი ნაკლებს ლაპარაკობს სიყვარულს, ლაპარაკობს თავისუფლებას. მენდეს მასიელი თავისუფლების გამომხატველი, არა სიყვარული. Ну სიყვარული შეიძლება იგულისხმო, ასე ვთქვათ, ის გულისხმობით, ასე ვთქვათ. მაგრამ მენდეს მასიელი ლაპარაკობს თავისუფლები იყავით. და ესენი ლაპარაკობენ მიჩნიოდა ეს, რომ სიყვარულით დაიწყეთ ერთმანეთთან ურთიერთობა. მე დუილიოც მიყვარს ამბობს. დუილიო არის კამორის აგენტია, დუილიო და ამას დუილიო შენც მიყვარხა რეუნეო. აი მიიღე სიყვარულის კაქტუსი შენც. და მაშინ შეიძლება ყველაფერი. სხვადასხვა გზა ჩანს თითქოს. ხო და ის რამდენადაც ცალკე თავისთავად უფრო სიტყვა ვერაფერს აკეთებს, იქ სადაც მოქმედება ჩანს უფრო, ხო, თავისუფლების ბრძოლაში და რაღაც მაინც სინთეზია ამათი. ანუ თავისუფლების ბრძოლა, ფიზიკური ბრძოლა არის რიტორიკის ფორმა, რომ მიიტანოს ეს. არა, მე მაგასაც. რატო შეიძლება იყოს? სიტყვა მხოლოდ რიტორიკა ვერაფერს აკეთებს, ვერ აღვიძებს ღმერთს ადამიანში, სადაც თავისუფლების იდეა უკვე ქმედებაში არის. მაგრამ იქ ხო უარესი შეიძლება გაკეთდეს არა ამითი, დაუშვათ, რაც კეთდება კიდეც. ესენი კლავენ ამ კამორელებს, მე ამ კამორელებს ბეტანკური სპეციალურად ასახიჩრებს, აჭრის, ცხვირებს, ყურებს რაღაცა აჩვენებს. აი კამორელები ეგეთი, კანუდოსელები ეგეთი სასტიკები არიან და უფრო ასასტიკებს ხალხს. ანუ მე მო პრობლემა. კიდე არის პრობლემა, ესეთი მენდეს მასიელი ეუბნება, რომ ჩვენ განწირულები ვართ, ვერ გავიმარჯვებთ. და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ გავიმარჯვოთ. ნუ ბატონ გურამს რო კითხეს, აი წაკითხული მაგ ინტერვიუ, რომ რატო ამარცხებ თავიდანვე? რატო წინასწარ განწირულ ბრძოლაში რატო მიყავს ესენი?
თვითონ ის არის რომ აი მე ის კი არა მთავარი რა შედეგს მივაღწევ მიწაზე, არამედ თვითონ აი პატარა მონაკვეთშიო თავისუფლად ვიცხოვრებ და ღირსებას გამოხატავ ამ ტრის წინააღმდეგ, ვინც ადამიანის ღირსებას ამცირებს, ესაა მთავარი უკვე. და აი ღირსეულად მოკვდებით ამ ცოტას ვიცხოვრებ, მაგრამ ღირსეულად, რა რომანტიკული ესეთი გაბძოლებით. აი სხვანაირი ლოგიკაა მაგალითად შვიდ სამურაიში ან შესანიშნავ შვიდეულში თუ გახსოვთ ამერიკული ამერიკული რემეიკი რო არის შვიდი სამურაის, იქ ეს შვიდის შესანიშნავ შვიდეული ესენი ისე კი არა მო ჩვენ განწირულები ვარ და ეს კალვერას ბანდა გაცლები დიდია და მაინც მოგიგებენ. არაგაც ისინი იმედს აძლევენ და უნდა მოვიგოთ, რას ქვია. აქ ის წინასწარ მიყავს რომ ჩვენ უნდა დავმარცხდეთ. და ბატონ გურავს კითხეს აი რატო, იმიტომ ერთ ინტერვიუში შეიძლება სხვა ინტერვიუებშიც იყო, მაგრამ ერთ ინტერვიუში მახსოვს რომ შეიძლება მოგებამ, გამარჯვებამ გაამპარტავნოს ადამიანი და გააყოყოჩოს რაღაცნაირად და უარესი გახადოს. ამიტომ ის რომ დამარცხდება ამ კეთილშობილებას მას შეუნარჩუნებს. არ ვიცი რამდენ დამაჯერებელია ეს პასუხი. მე მახსოვს რომ სიყვარულს და თავისუფლებას პარაკოპს მე მანუელ კოსტას და მას შეხვედრის დროს გოგონას მანუელს დაიხმო. რომ თავისუფლებას რაღაც აკლირა, მაინც ურთიერთობა. Ну, ეს იყო ეროტიული რომანტიკული სიყვარული, მაგრამ შეიძლება უავრო კანუდოცო საერთოდ არ ექნებოდა უკვე ეროტიკული რომანტიკული სიყვარული, ეს ახალგაზრდებს უბრალოდ, ეს არა გლობალური ამბავი. ესა ახალ ამ ახალგაზრდული ამბავი 27 წლის მანუელო და 18 წლის გოგო. Ну, ეს რაღაცა არ არის ეს პასუხი ამაზე. აქ ჩვენ შეგვიძლია დავაუთოოთ კონფლიქტი, მაგრამ მე მგონი არ უთავდება ასე მარტივად. და ეს არის მე მგონი თვალ წაგებულებადაც არ უნდა ჩავთვალოთ, იმიტომ რომ რეალურად მათხრა მოახერხეს რომ ეს ბავშვები და ცოლები გაიყვანოთ. ანუ ზემორეიას ხო მიყავს. კი, რა თქმა უნდა. ეს აი უბრალოდ თვითონ დამარცხდნენ, იმიტომ რომ შეეწერდნენ, მაგრამ რეალურად მიზანი მიწეული იყო. აქ არის ესეთი დამოკიდებულება, რაც რა თქმა უნდა არის დიდ ლიტერატურულ ნაწარმოებში და დიდ ჰუმანიტარულ ტრადიციაში, რომ რაც არ უნდა მოხდეს გარეთ შენ მაინც თავისუფალი ხარ, რომ შენ დარჩე ღირსეული. გარეთ ბედისწერას ბედისწერის დარღვა შენს პიროვნებაზე ძალაუფლება არ აქვს. აი ჰექტორის ლოგიკა არის. ჰექტორმა გულით იცის, რომ დამარცხდება ტროა, მაგრამ იცის, რომ ეს არანაირად არ შეასუსტებს მის ბრძოლას ტროასთვის. განცირო მე არ შემილია იმისთვის კი არ ვიბრძვი მარტო რომ ტროა გადავარჩინო. მე ვიბრძვი იმიტომ რომ ღირსეული ვიყო. თვითონ ეს აბსოლუტური კატეგორია. ღირსეულობა. აკაც აი ესენი იბძიან ჰექტორებივით, რაც განცირულები თავიდანვე. მაგრამ ჰექტორი არ ეუნება ამას ტროელ ლაშქარს, ის თავისთვის იცის. ტროელებს კი იმედს აძლევს, რომ ჩვენ მოვიგებთ. აკი მენდეს მაცილს წინასწარ განცირულ ბრძოლაში მიყავს ეს კანუდოსელები. თან კი ბატონო გადაარჩენენ ცოლშვილს, მაგრამ ცოლშვილი თუ გარანტია ხო არ არის რომ გადაარჩენენ. ცოლშვილსაც რისკის ქვეშ აყენებს და ამას სწორი ეს არ ვიცი. მენდეს მასელი რამდენად სწორ რაღაც ზაკეთებს, რომ ზუსტად როგორ ვთქვა, პირდაპირ მნიშვნელობით რო აიღო ის რაც ზაკეთებს, არ ვიცი რამდენად სწორ ზაკეთებს. მაგრამ თუ აიღებს სიმბოლურად, რომ თავისუფლება ასე მნიშვნელოვანია, კი ბატონო, ორივე ხელი გვეთანხმები, კი, მაგრამ თუ ეს არ არის ასე, მაშინ ძალიან ძნელია ეს. ძალიან ძნელია ეს მიიღო ადვილად. ამიტომ ეს დაძაბულობა არის რაღაც დაძაბულობა აი ორ რაღაცას შორის. ძალიან საინტერესო არის. კამორადან მინდო ერთი პერსონაჟი გამომეყო. ეს გრეგრიკიო, ხელოვანი. ფერადოვან მუზათა თავშესაფარზე ძახის ირონიულად ავტორი და აი რა საინტერესოა რომ ეს გრეგრიკიო არის ზუსტად თავისუფლების დასამარებისთვის მოგონილი ეგეთი პერსონაჟი. ეგეთი ტიპი ამ ტოტალიტარულ ირანიულ სახელმწიფოში. იმიტომ რომ გრეგრიკი უნდა გაჯგიმული გამოვიდეს ხოლმე ბეტანკურის წინ. იმიტომ ეს არ ეპუება ბეტანკურსაც კი, არანაირი შიში არ აქვს. და ხელოვნების რაც უნდა იმას ძერწავს, ხატავს. ესეთი თავისუფალი ხელოვანი არის. მაგრამ სინამდვილეში არის მონა ამ ბეტანკურის. აი რაღაც ფინიასავით ექცევა ეს ბეტანკური, როცა მარტო არია. მაგრამ ხალხის თვალში ის უნდა იყოს თამამი. ის უნდა იყოს რაღაცა უკომპლექსო ბეტანკურის წინაც კი, როგორც მუზების მსახური, მაგრამ სინამდვილეში არის რომ
აჩვენოს ხალხ სადა ზღვარი თავისუფლების ბრძოლის. ზღვარი არის, რომ მაინც ემორჩილებოდა. ეხლა ეს ყველაფერი ვფიქრობ დაკავშირებული არის არა მარტო ზოგადკაცობრიულ და გლობალურ და მარადიულ საკითხებთან, არამედ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული კონკრეტულ მის რეალობასთანაც, ბატონ გურამის საბჭოთა რეალობასთან, სადაც რაღაცა თავისუფლებას გაძლევდა სისტემა, მაგრამ იმ თავისუფლებას გაძლევდა რაღაც ფარგლებში. და შენ ხედავდი, რომ აი ეს ავტორი და უცხო ეს მწერალი ან ეს ხატვარი თუ რა ვიცი ხელოვანი ხო თავისუფალი ხო რაღაცებს ამბობს ანტისაბჭოთასაც შეიძლება რაღაცა დონეზე. მაგრამ საბოლოო ჯამში იცი რომ ამისი კითხო ვერ წავა. აი გრეგორი კიოცე გარო ზღვარს გაჩვენებს. ბოლო სისტემას ყველაზე მეტად ის ემსახურება. იმიტომ რომ ვითომ კვაზი თავისუფლებას ქმნის. აი მენდეს მასიელი ესაა რომ სისტემის გარეთ არის და იქიდან აფხიზლებს ხალხს რომ ეგეთები არიყოთ. ამ ხრივ ის თავისუფლების იმპულსი რაცაც მენდეს მასიელი ქადაგებს სწორი არის. მე აქ მეთოდზე ვლაპარაკობ და სიყვარულთან ამ თავისუფლების დამოკიდებულებაზე, რაც უნდა იყოს აუცილებელ კავშირში. სიყვარული და თავისუფლება ორივე ქრისტიანული არის, ორივე ძალიან მნიშვნელოვანი არის. შეიძლება თანაბრად მნიშვნელოვანიც კი არის, მაგრამ მათ შორის ასე ჩვენს გაგებაში, მიწიერ ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, ასე ადვილად დასაუთავებელი არ არის ეს ორი რამ. კიდევ რა შეიძლება კანუდოზე თქვა. კანუდოზე ძალიან ლამაზი ისტორია ამ ბრძოლის თავგანწირვის და აქაც კანუდოშიც ხდებიან დიდი კანუდოსელები და ვინ არიან ეს დიდი კანუდოსელები? Ну ეს მანუელო რა თქმა უნდა დიდი კანუდოსელი თავს რო წირავს თავის მეგობრებს და ძალიან ძლიერი სცენა. მე მგონი ამ წიგში ჩემთვის ყველაზე ძლიერი სცენა იყო ეს მანუელოს ეს ხრიკიანი ქცევა დაკითხვის დროს და ის როგორ გადაარჩენს ზემორეირას თავის მეგობარს, როგორ პრობლემა ის კი არა თავგაწირო არ შეუძლია. თავგაწირო შეუძლია 100000 ჯერ, იმ ხელა სიყვარული აქვს, მაგრამ აქ არის პრობლემა, რომ როგორ დააჯეროს, რომ ის მართლა მოღალატე არის. და როგორ ახერხებს, ამას ფაქტობრივად ბეწვის ხიძე გადის, რომ ფიქრობ, რომ ეს ბეტაგურია, ასე ჭკვიანია და ხო მიხვდება ეხა და აი ამას მოატყუებს თუ არ მოატყუებს და აი ნერვიულობ, იქნებ აღარ მოატყუოს, თორე იცი რომ თავგაწიროზე წავა. და ძალიან ძლიერი სცენარი, არ შეიძლება აღელვების გარეშე ეს სცენები წაიგითხო. საინტერესოა ის სხვა დიდი კანუდოსელი, ეს სანტოსი. აი სანტოსთანაც არის ეს ძალიან როგორ თქვა, ამოსავალი ქრისტიანული იდეა, რომ აი პატიების იდეა. ან სანტოს სადისტურად მოუკლავს. Ну, შეეწირება უბრალოდ მათ სადიზმს შეეწირება სანტოსის შვილი და ცოლი. მამას ცემენ ეს სადისტი კამორელები. პატარა ბავშვის წინ და ბავშვი ამას ვერ გადაიტანს, ნერვული სტრესით მეორე გარდაიცვლება და ის დედაც გადაყვება ბავშვს და ეს შენ სანტოსთან ერთად იკრებ ძალას. და სანტოსთან ერთად გინდა რომ შური ვიძიოთ ახლა ერთად ამ სადაგელ მასიმოზე. და აი ბოლო მომენტია რომ უკვე ახლა როგორ ჩავიტკაბაროთ ამ მასიმოზე შურის ძიება. აი და შენც აი პირის ჩაკოკლოზინება რო გინდა ყველაზე მეტად უკვე მოიხელთა ეს და უკვე ნელი სიკვდილით უნდა მოკლას და გიხარია ეს ამ დროს თვითონ სანტოსი ხდება რომ არაკეთებს ზო საქმეს. და ხელს გაუშვებს და თვითონ ასე ახსნის რომ მე ამითიო შენ ხო მათთან გაგათანაბრებდიო და ამის ღირსი არ ახარო. ამას კი ეუნება, მაგრამ სინამდვილეში ალბათ იმასაც ხვდება რომ აი ეს ქრისტიანული იდეა რომ ბოროტებას არ აქვს საერთოდ როგორ ვთქვა, სინამდვილე არ აქვს. ვინც ბოროტებას ჩადის, იმას უბრალოდ გონია რომ სინამდვილეში ჩადის. არადა იმას სინამდვილე არ აქვს. სინამდვილე მარტო სიკეთეს აქვს და თუ ვერ ხვდება რომ თავის თავს იზიანებს ამითი, მითუარესი მისთვის ის რო ფიზიკურად მას დაჟი არაფერს არ შეცვლის საერთოდ. ამიტომ სანტოსი აიმას ხვდება და არაყვება ამ თავის არაფილოსოფიურ ასე ვთქვათ იმპულსს. რაც ყველა მკითხველს ეუფლება ეს არაფილოსოფიური იმპულსი რომ პირი ჩავიკოკლოზინოთ ამ შურიზიებით. ამაზე გემრიელი არაფერი არ იქნება, მაგრამ თურმე ზუსტად ეს ყველაზე გემრიელი არის, ყველაზე დამღუპველი და ყველაზე ცუდი. ამაზე უნდა თქვა უარი და სანტოსი ამას გაჩვენებს და ეს არის დიდი კანუდოსელობის საფუძველი. სხვა მაგალითად ვინც ვერ გაძლებს ამას და შურიზიების ლოგიკაში დარჩება, ის ზუსტად დაღუპავს კანუდოს. იმიტომ ის სპეციალურად უნდა რომ სადისტურად მოკლას ეს, სადისტურად დაასახიჩროს ეს კამორელების გვამები, ამიტომ კატინგაში ამ ეკლიან სცენარში ყრის ამ გვამებს, რომ უფრო მეტად დაასახიჩონ, უფრო მეტად დაიტანჯონ და რაღაცა და აი ამ ეს გაუფებს კატინგას და ამით ეს ბუნებრივი ზღუდე რაც ჰქონდა კანუდოს ამ კამორასგან მოიშლება და ესენი ბოლბო აგებენ ამ და დაპირისპირებაში.
ანუ ის ვერ გახდება დიდი კანონდოსელი, ვინც იურიზმის უნებას აყვება. მიუხედავად იმისა, რომ ვაშკაცია და ყველაფერი. ვაშკაცობა არ არის საკმარისი დიდი კანონდოსელობისთვის. ამიტომ აი დიდი მარადიული ქალაქის, რავით, მარადიული კეთილი და თავისუფალი ქალაქის მოქალაქეობისთვის. ეხლა დონ დიეგო რატო იკლავს თავს, ეს ცოტა ჩემთვის არ არის მისაღები. მეგობრებთან სოლიდარობის გამო. ფსიქოლოგიურად მისაღებია, კი ბატონო, ფსიქოლოგიურად გრძნობით ასე ვთქვა, მაგრამ მართალს აკეთებს თუ არა, არა ვარ დარწმუნებული. ბატონო, არ უნდა მოეკლა თავი, უნდა წასულიყო და მე მოეყოლა ეს ამბავი და ისო გაიგზელებინა თავისი ლამაზი ცხოვრება. რა ვიცი, მე მგონი არ იყოს სწორი, რომ თავი მოიკლა. რა მინდა ვთქვა, ერთი მომენტი გამორჩა. ავტორს აქ ესეთი ღვთის გადმოსახედი ამ ნაწარმოებში, ღვთიური გადმოსახედი. ამ ნაწარმოებში შენ ობლად არ რჩები. ეს არა პოსტმოდერნული ნაწარმოები, სადაც არ არის ერთი დიდი გადმოსახედი, ერთი დიდი სინათლე. ესა ავტორის დიდი სინათლე არის. ავტორი როგორც ღმერთი დაყურებს ამ ნაწარმოებს. თვითონ ავტორი ამბობს, რომ მე კი არა ვარ ღმერთი, მე თვითონ მადევს ჩემ სულზე ღმერთის ხელი. ის თვითონ აი ბიბლიის ქვეშ წერს, ბიბლიის ცნებების ქვეშ წერს ამ ნაწარმოებს და ბიბლიის ნათელი დანათის აი მთელ ამ წნეხში ამყოფებს ამ ნაწარმოებს, გარკვეულ კეთილ წნეხში ასე ვთქვა. თქვენად არც იქნება ეს ბიბლიის ლოგიკა და არც განვითარდება დომინიკო, არც გამოცხება. უკეთესი ვერ გახდება. ამიტომ ეს ავტორის ხმა დაყვება და თან ავტორი შენ ხდის თავის ზუსტად თანამონაწილეს. ისე რომ აი როგორ ვთქვა, მზაკრულად გეკცევა რა რაღაცნაირად, კაი გაგები მზაკრულად გეკცევა. კანცა აქ ნათქვამი რომ მუსიკა არისო, როგორ ვთქვა, უზრდელი მასწავლებელიო. იმიტომ რომ მაშინაც გასწავლისო, როცა არ თხოვო. და აი რაღაცა ეს ბატონი გურამიც აკეთებს ასეთ რაღაცას, რომ შენც ვერ შეამჩნევ ისე რომ თავის თავთან სოლიდარულს ხდის. იმიტომ იქ ყავს, შემოყავს ორი მოხეტიალე, ერთი მოხეტიალე თვითონ არის, ერთი რაღაც ამბობს კიდე, კაი ფრაზებს ამბობს, კაი მე ისენა არა მაქვს, რომ გამოხატო მთელი სიმდიდრე ამ ნიუანსების ენის და ამბობს აი ორი სალახანა, ორი მოხეტიალე სალახანა, ერთი თვითონ არის, მეორე კითხველია. ჩვენ ერთად დავდივართ ამ ავტორთან ერთად და ჩვენს გვინდა რომ ეს რაც ავტორს სურს რომ ეს კაქტუსი მოძდოს რა და ჩვენ სოლიდარული გაგფოთოს ამასთან. ფაქტობრივად გვიტყუებს ჩვენ რომ გვესაუბროს ამ კაქტუსზე. შეიძლება მე არ მინდოდეს კაქტუსზე ლაპარაკი საერთოდ. არც მინდოდეს კაქტუსზე მოსმენა, მაგრამ ის ხდის მე რაღაც თანაზიარად ამ კაქტუსის. ანუ თვითონ არის ალექსანდრო, რომელიც რომაც შემიტყუა მე ანტონიო თუ ვინც გინდა აი ამ ლაპარაკზე, ლაპარაკში. ასე ესა კეთილი დივერსია, რომელიც მე ვერც უნდა შევამჩნიო თითქოს. მე კი შევამჩნიე, მაგრამ ასე რომ შევამჩნიე დაფასებით და მოწონებით, მაგრამ შეიძლება ვერ შევამჩნიო. ნუ ეს კამორა იმარჯვებს ასე ვთქვათ, მაგრამ სულიერად თუ რა ვიცი, ვერ გატეხენ კანუდოსელებს, კანუდოსელები დამარცხებენ ძნეობრივად, მორალურად ყველანაირად. პეტანკურს კლავს დონ დიეგო კლავს პეტანკურს. ეს შეიძლება არც მომხდარიყო, ბეტანკურის სიკვდილი გულის მოხებასავით არის. მაინც დამარცხდნენ ისინი, ეს არ არის ლოგიკა, რაც როგორც გითხარით, შესანიშნავ შვიდეულში არის, რომ კალორას ბანდა დავამარცხეთ და გაგვიხარდა და აქაც მოვიგეთ. რატომ არ უნდა მოიგოთ აქაც, ეს ცოტა არ მისმის. უნდა გიხაროდეს რომელი ის ამ კეთილი საქმის გამარჯობა ყველგან. ნუ შეიძლება აქ ის ლოგიკაა, რომ გარანტია რომც არ იყოს ამ ქვეყნიური მოგების შენ მაინც ისე უნდა მოიქცე, როგორც უნდა მოიქცე, ანუ ღირსეულად. ანუ ეს მოგება წაგება ემპირიული რეალობაა, მაგრამ შენი გადაწყვეტილება რომ ღირსეული იყო, არა ემპირიულია და მეტი არის ვიდრე უბრალოდ ბედის წერაზე და რაღაცა შემთხვევებზე დამოკიდებულება. და ამის მერე დომინიკო მიდის უკვე უნდა დაბრუნდეს თავის სოფელში და აი თავი საუბარი არის მიჩინიოსთან, აი კაქტუსელთან, კაქტუსიანთან. და მიჩინიო ელაპარაკება თავის პირად გამოცდილებებზე, რომ რაცა იგივე ლოგიკა აქვს, არ შეიძლება სხვა ლოგიკა იყოს, იმიტომ რომ ბიბლიის პარადიგმა არის დათოთაშქიაშიც და აქაც. დათოთაშქიასთან ხო არის, რომ მას უნდა ფიზიკური ძალით გაუსწორდეს ბოროტებას და ასე ვთქვათ, დაუპირისპირდეს ძალადობას ძალადობით. და ეს არ გაამართლებს. ასევე არის მიჩინიოსაც თავიდან უნდა და ნუ მიჩინიოს დაერქმოს, მაგრამ მანდ რა სახელი ქონდა აღარ მახსოვს. თუ ქონდა საერთოდ ალექსანდროს ძმა. ეს მიჩინიო, მე დავარქვა მიჩინიო.
ალექსანდრო ძმაკაი, ალექსანდრო ძმა. ქონდა ეგეთი დამოკიდებულება, რომ მეც უნდა გავანადგურო ეს მკვლელები და ბოროტი ადამიანები, ეს კრიმინალები, კრიმინალებს უნდა ვებრძოლო ფიზიკურად. Да ундода, რომ 18 კრიმინალი მოეკლა ტერაქტით, ასე ვთქვათ. Ისე რომ თვითონ გადარჩენილიყო, ტერაქტი არა, მკვლელობით. Ну, დამჯდარიყო მეტლში, რაღაცა ეს ვაგონივით იყო, რაღაცა 18 ეს კრიმინალი იყო ამ ვაგონში და ეს ცხენით გადაეჭიხა სადღაც, მაგრამ ერთი ადამიანი იყო, იქ ვინც არისო კრიმინალებს შორისი. არისო კრიმინალი იცოდა. Да დაფიქრდა მე, რომ მაქვს მე უფლება ამათი მოკლის. Ту ის ერთ არაკრიმინალსაც მოკლა. Да ვერ გააკეთებს ამას და მე ვიგებ, იქ მე ჩემი თავი მაშინ მექნება ამის უფლება, თუ მე თვითონაც მოკვდები. აი მაშინ ხომ მექნება უფლება. ჩემთან ერთად დავასაბრო. არა, მაშინაც არ მაქვს უფლება. იმას ხო არ აინტერესებს მე ვიგავ თუ არა თავს. იმას რა შეაინტერესებს ეს? ის იმას თავისი ცხოვრება აქვს. მისი სამყარო ამოიწურება თავისი მისი სამყაროს თავი, მისი სამყარო არის მისი სამყარო. ალფა და ომეგა მის აი სამყარო, რომელსაც თვითონ ხედავს. და რა შეაინტერესებს მე მოკვდები თუ არ მოკვდები? მას ხო თავის სამყარო უნდა. ანუ ესეც არალოგიკურია და არასწორია, რომ მე თუნდაც რომ თვითონ გავწირო თავი, ერთი ვინმე უდანაშაულო მოკლა. ან ბოლოს თვითონ ამაძერა უფლება მაქვს. ამიტომ ეს დიდი ცოდნა შევიდა მასთან ამ პირადი გამოცდილებით. გაუხარდება, რომ აღარ მოკლავს ამ ავაზაკებსაც და ის რომ თვითონ უსაფრთხოდ კი იგზნობს თავს მე, მაგრამ მაინც გარკვეული რისკი აქვს, ავაზაკებს ნახავ ის ამით მოკლას აპირებდა. და შეიძლება მე რეიზიონ შური, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას ამნაბიც არ გადადგას. და მე მომი დასკვნამდე, რომ ჩვენ უნდა ვიცხოვროთ აი რაღაც ამ ზოგად კაცობრიული იდეის ქვეშ. და ზოგად კაცობრიული იდეა არის სიყვარულის იდეა. და სიყვარული ატრიალებს დედამიწას, ამას ეუბნება, რომ ბოლო-ბოლო ყველა ვიღაცა ვიღაცაზე ზრუნავს. მე იმ ერთ კაცზე ვიზრუნე. და იმან გამოიწვია ის, რომ ის დანარჩენი 18-იც გადარჩა. აი ხა ამ მანუელომ იზრუნა ზემორეერაზე. ამან გადაგარჩინა შენს. იმიტომ რომ სხვანაირად ასე მოხდებოდა. ყველაფერი ასეა გადაჯაჭული და თუ ადამიანი მეორეზე ზრუნავს, მაშინ რაღაცნაირად ხდება ეს ქიმია სამყაროში, რომელიც დედამიწას ატრიალებს. ნახოთ ერთი დიდი ხედვა დაბადა ამ ალექსანდროს ძმამ. და ამითი დამოხტულს უშვებს დომენიკოს მამასთან. და ეს არის რაღაცა ფიზიკურ ჭრილობასაც მიაყენებს, რომ ბოლომდე ახსოვდეს, სიცოცხლის ბოლომდე ეს ახსოვდეს. მაგრამ დომინიკო ბრუნდება რაღაც ახალი გამოცდილებები. დომინიკოსთვის უკვე ბოროტებას ინტრიგა აღარ აქვს. დომინიკო ბრუნდება მამასთან დიდი ცოდნით. და ამიტომ თვითონ აი სამოსელი პირველი რა არის? სამოსელი პირველი სიტყვა, ბოლოში თქმა, სიტყვა. ის გამოცხვა სიტყვაში. მას მეორე დაბადება ქონდა სიტყვით. რა არის სიტყვა? სიტყვა ერთი სიტყვა კი არა, სიტყვა არის ეს მცნებები, ეს მარადიული მცნებები. აი ეს რაღაც მთელი ნაწარმოები იყო, ეს კაქტუსის შესახებ სწავლება, რაც უნდა გახდეს ადამიანში, როგორ ვთქვა, რეალური, ონტოლოგიური, ასე ვთქვა, ძალა, რომელიც მას ხელმეორედ შობს. ანუ ის კი არა უბრალოდ რომ ფრაზა ვიცი, არამედ შენი გარდამქმნელი პრინციპი შენივე თავში. და მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. თუ ასე არ მოხდა, მაშინ უფრო მეტი ადამიანი ასე არ მოიქცევა. პრინციპში ეს არის ესეთი ალბათ პესიმისტური პროგნოზი სახარებაშიც არის და ამ ნაწარმოებშიც მენდეს მასიელი ამბობს ეს ფრაზას, რომ ვინ შტერმა თქვა, რომ იმდენივე აღმართია სამყაროში, რამდენიც დაღმართიო. ეს შტერს ნამდვილად არ უთქვია, თქვა ძალიან ჭკვიანმა კაცმა, ერთმანეთ უდიდესმა ფილოსოფოსმა ჰერაკლიტემ. რამდენი აღმართიცა, რამდენი დაღმართია. ეს ფრაზა არ ნიშნავს უბრალოდ იმას, რომ აღმართი უკვე დაღმართი არის თავისთავად. ჰერაკლე ეს ენიგმატურ გამოთქმას, ეს მარტივ გამოთქმას ამბობდა, რომ ფარული აზრი დაგენახა ამაში კიდევ უფრო ღრმა. Ну, ბევრი რამე შეიძლება ეფიქრო ამაზე, ნებისმიერი წარმატება ამავე დროს რაღაცის წარუმატებლობა არის და უარო რაღაცა. ეს ერთი საზრდით შევავსო მაგალითად ეს ფრაზა, ხო? მაგრამ აქ რიტორიკულ ხერხად იყერებს ბატონი გურამი აი ამ იდეას. არ არის აღმართი იმდენანაც დაღმართია, ეს არასწორი ფრაზა არის. ან დაღმართი გაცილებით მეტია დაღმართი ცხოვრებაში ვიდრე აღმართი. ამიტომ რა წაგწდეს, ასე ვთქვათ, დაგიწდეს ფეხი ამ დაღმართებზე,
ძალიან დიდი შრომა საჭირო და მე ვფიქრობ ეს საწარმოები აი ამ შრომას შრომისკენ მოგიმოუწოდებს თითოეულ კითხვას. ახლა გავჩერდები და ახლა მე ჩვენს მეორე ნაწილში ჩვენი საუბრის ალბათ უფრო რაღაც დეტალებზე გავამახვილებთ ყურადღებას ან თქვენ მე კრიტიკის კარცეში გამატარებთ, იმიტომ რომ მე გავაპრობლემე ის რაც ჩემს ამ ლაპარაკამდე არავის არ გავპრობლემებია და შეიძლება დივერსია შევიტანე ამიტომ ამ ნაწარმოების გახილვაში, მაგრამ უკვე ამაზე დამიწყებ თქვენ კრიტიკასავით, ასე ვთქვათ, კრიტიკა ოდირიბი. მაგრამ ახლა შეგიძლიათ პირდაპირ გამატაროთ ამ თქვენი კარცეცხლის ქვეშ. მადლობა ყურადღებისთვის. თავისუფლება დაუშვათ მე ვარ თავისუფალი. აი ამას ქვია ევროპულ ფილოსოფიაში ნეგატიური თავისუფლება. მე ვარ თავისუფალი. არავის არ აქვს უფლება მიბრძანოს რამე. არავის არ აქვს უფლება ის გამაკეთებინა, რაც მე არ მინდა. მაგრამ ხოშელო მე ეს თავისუფლება მოინდომა სხვა რამისთვის დაუშვათ, არ ვიცი, არა იმისთვის, რომ კაქტუსი აღმოვაცენოთ ჩემ გულში. მინდა ვიცხოვრო ტერეზასავით დაუშვათ, თუ ქალი ვარ, აი ესე პრივალური ცხოვრებით დაუშვათ რაღაცა. ჩემებურად ვიცხოვრო, კაქტუსი არა ჩემი მიზანი. ხო, თავისუფლება ყოველს თავისებურად ესმის. ხო, ყოველს თავისუფლება ესმის, მაგრამ მე უნევია, რომ შენ თუ თავისუფლება არ გამოიყენე იმაში, რომ კაქტუსი განავითარო, გაზარდო შენ გულში, შენ ეს თავისუფლება გაგიფლანგავს. ამიტომ მე გეუნები შენ რომ კაქტუსი გაზარდე შენ გულში. მე უნდა გამანებე თავი. სხვათ შორის ბატონ გურამს რომ ვკითხე, თქვენთვის თავისუფლება რა არის? მეთქი მეპასუხა რომ მორწმუნე ადამიანი არის ჩემთვის თავი. კი ბატონ, მენდეს მასიელისთვისაც ესეა. მენდეს მასიელი ამბობს ეგეთ რამეს, რომ რამ გამოიწვია ის, რომ ადამიანები გახდნენ ესეთი კამორული ადამიანები, ერთმანეთს გაუტანლები და რაღაცა. სიხარბე. მეტი მოუნდათ, ვიდრე ეს ვიდრე იყო მისაწვდომი რაღაც ჩვეულებრივი შრომით, რაღაცა ოფლით. მოუნდათ რომ ერთმანეთზე აღმატებულები ყოფილიყვნენ, მეტი ფუფუნება ქონოდა და ერთმანეთს მოეწონებინა თავი, მე შენზე მეტი მაქვს. აი სიხარბიბემ გამოიწვია ის, რომ ადამიანებს შორის ეს ჰარმონია დაინგრა. მაგრამ მაშინ გამოდის რომ მე თავისუფალი თუ ვარ, ასე ნეგატიურად თავისუფალი, ბეტანკურს არა აქვს უფლება მე ჩემზე იძალადოს და მლიქნელი გამხადოს ამ შიშის ქვეშ, მაშინ მე აუცილებლად უნდა ავირჩიო კაქტუსი. ბუნებრივად მოხდება ასე. იქნება არ მინდა მე კაქტუსი ავირჩიო. კი ბატონო, მე იქნება მე არ ვიცი, ხო არის ეგეთი, იქნება მე მინდა დავიღუპო ჩემი თავი ამ თავისუფლებით. გეთანხმებით რომ გეთანხმებით მე ჯერა რომ ამ ორ რამეს შორის კონფლიქტი არ არის და თავისუფლების ნამდვილი გამოყენება არის ამ თავისუფლების წარმართვა მარადისობაზე და მარადისობაში მარტო კაქტუსი იქნება. ამ გაგებით უფრო ბრძნულია რომ ეს თავისუფლება ასე გამოიყენო. მაგრამ ვინ არის ის, ვინც უნდა მაიძულოს მე რომ ეს მივიღო? გარეძალა უნდა იყოს თუ შინაგანი რაღაც დარწმუნება? და აუცილებელი არის რომ თვითონ თავისუფლება მიმიყვანოს თავისივე შინაგანი ლოგიკით კაქტუსამდე. მე რომ მიყვანოს. აი კაცო, საერთოდ რა იყოს ბეტანკური, საერთოდ. კაცობრიობას რომ არანაირი ძალადობა რო არ იყოს. და დაუშვა კაცობრიობა არ უნდა 1000 კაცი გაუშვა პლანეტაზე სადმე, დაუშვათ მთვარეზე. და ჩვენ ხომ მხოლოდ გარეთავისუფლებაზე ავსაუბრობთ. ანუ ჩვენ ხომ მხოლოდ ერთი როდესაც გარედან გოჭავენ და მეორე როდესაც ნი არ ვარ თავისუფალი, იმიტომ რომ დაუშვათ რაღაცა გამოცდილებები, სტერეოტიპები და ასე შემდეგ. შინაგანად თავისუფალი. გეთანხმებით? მაშინ გამოდის ეს რაღაცა რომ ჩემზე თუ გარემო არ მოახდენს ცუდ გავლენას, როგორც ეს მტაცებელი მცენარეები არიან, ხო ეს სტოლული როეუნეო რომ მტაცებელი მცენარეები ჭამენ ამ წერებს და რაღაცებს, თვითონ კი არ არიან ბოროტები, მათ ნიადაგი ხდის ბოროტება. ან თუ მე მომაცლი ამ ცუდ ნიადაგს ჰარმონიულად რომ მიუშვა ადამიანი თავის ნებაზე, მაშინ ის თავისუფლებით აირჩევს სიკეთეს ხოლო და კაქტუსს. აი აქ მე მეეჭვება ეს. თუნდაც ქრისტიანულად მეეჭება, იმიტომ რომ ქრისტიანობის მიხედვით ადამიანი არის დაცემული და თავისი ნებაზე მიშვებული ღვთის ნიჭის გარეშე, ის ღვთის მადლის გარეშე, ის ინერციით წავა ბოროტისკენ, უფრო ვიდრე კეთილისკენ, ეგოიზმისკენ. და
დაცებულია თუ ერთი გამოშვებული იმისთვის რომ მე უკან დაუბრუნდეს იმ ცოდნის და იმ მე ვამბობ რომ მარტო გარემო შეიძლება არ იყოს მიზეზი შეიძლება იყოს უფრო მეტაფიზიკური როგორც ქრისტიანობა ასწავლის გარემო ასე ძალიან კარგიც რო იყოს თუ ადამიანში არ არის თუ ადამიანი ამ დაცემულ მდგომარეობაშია ინერციას ატარებს ცოდვის ადამი და ევადან მოყოლებული ან მაშინ როგორც ქრისტიანობა ასწავლის რომ ამ ინერციას ატარებს ადამიანი კაცობრიობა ზოგადად მაშინ სრული თავისუფლება ქონდეს ბეტანკურის გარეშე და სრული თავისუფლება რა წიგნიც უნდა ისე კითხოს და ყველაფერი არ არის ფაქტი რომ ის აირჩევს ბიბლიას რომ იკითხოს ან სამოსელ პირველს და არ იყიდის რაღაცა არ ვიცი ფრივოლურ არ ვიცი ნაწარმოებს რომელშიც თავისუფალ გასაქანს მისცემს თავის სხვა იმპულსებს არა კაქტუსს და მოახჩევს კაქტუსს მაგრამ მე მგონია რომ სიყვარულსაც ეგოიზმი უდევს საფუძვლად არა გასაკითხია ეგოიზმი რა ამ ეგოიზმს არ დავარქვი ხა თუ კაქტუს თუ ის გაგულში რაცაც კაქტუსი ქვია ეს ეგოიზმი აღარ არის უკვე შეიძლება ძალიან იმგაგებით რა ასე ვთქვა არა ეგოიზმის ჩაოლებრივი გაგებით რაღაც ეგოიზმი არის რომ შენ ამითი გინდა იყო ისეთივე შენი ეგოიზმია რომ იყო ჭეშმარიტებაში დაიბადო შენი ამბიცია და ეგოიზმია მაშინ ეს კაი ეგოიზმია ეგეთი ეგოიზმი ამგაგებით მაგრამ სხვა ეგოიზმი არის სემანტიკა ამ ორი სიტყვა ეგოიზმი აბსოლუტურად სხვადასხვა რაღაცაა. ამიტომ დავიბნევით. დავიბნევით, როცა ვიტყვით, რომ ესეც ეგოიზმია, ეს არა ეგოიზმი არ არის ამგაგებით. პრინციპში ფილოსოფიურად და დაუკვირდეს და იფიქ დაფიქრდეს ადამიანი და თავის თავისუფლება დაუმორჩილოს ფილოსოფიურ აზროვნებას, მიხვდება, რომ ნებისმიერი გამოყენება თავისუფლების და ეგოისტური გამოყენება თავისუფლების არის უარესი და ჯობია თავისუფლება გამოიყენოს ჭეშმარიტების მსახურებაში და მსახურებაც არ ქვია მას თავისუფლების ნამდვილი სახლი ასე თქვა და სადგური თუ რა ნავსადგური თუ რაღაც კიდე დაარქვი არის ჭეშმარიტება და ჭეშმარიტების ეს ყველა დიდი ფორმა ალბათ ეს არის რომ სხვა ადამიანი შეიყვარო იმიტომ რომ პრინციპში ეს ხდება უახლოესი ადამიანების ცხოვრებაში მაგალითად შობლებს თავენდი შულები მაშინაც უყვართ როცა ისინი აშავებენ ყველა ცუდ რაღაცებს აკეთებენ მაგრამ ეს ანუ შობლების ეს სიბზნე იმაშია რომ არ შეჭკიდონ სიყვარული ასეთ დროსაც სიბზნე რა ეს გამოცდილებაა მათ მაგრამ ქრისტიანობა ასწავლის ამის გამრცობას თელ კაცობრიობაზე ყველა ადამიანს ეთიკა და ძროხი კითხო აი იმ შემთხვევაში რომ მამას დომენიკო არ დაარიშო და უშავს ნუ ვერ შეეჩერა და გასაგებია მაგრამ დომენიკო ასეთ დასულიყო ის იქნება მიიღებდა იმ ცოდნას რა ცოდნაც მიიღო მაშინ როდესაც წავიდა და ის გამოცდილება დააგროვა რაც დააგროვა ანუ მე უკან დაბრუნებული ხო გაცილებით უფრო დიდი ცოდნას ამ შემთხვევაში უკვე ხა ნუ ეს არის ძალიან საჭიროებრივი საკითხი არის, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ეს აუცილებელი იყო, მაშინ ჩვენ შეიძლება გავხადოთ ბოროტება აუცილებელი სიკეთისთვის. რაც იქნება, რაც ფლატ დაალაგებული კი არა, კრეხელურ აზრს გავს და შეიძლება არ იყიდოს კრეხელური აზრი. ამიტომ აბა ის მეორე ძმა ხო არ წავიდა იმიტომ რომ ის როცა სულ ყოლებდა მართლა არ დაგონებული ყველა ძალიან ეს ბორტერ და შორდი ყოლა ინდივიდუალური ამ და პრინერ გზაფნა მეორე ძმა ბიბლიის პარადიგმის ხარ მეორე ძმა უბრალოდ ფიქრობდა რომ მამასთან იყო და სინოში მამასთან არ ყოფილა ჩემი ყველაფერი შენია რომ ეუნევა, არ არის მისი. იმიტომ რომ მაშინ პირველ რიგში უნდა იყოს მამის დამოკიდებულება შვილთან მისი. შენი შვილი მოვიდა ეუნევა მამას. ის კი არა ჩემი ძმა მოვიდა. და შენ თუ უკვე ამბობ შენი შვილი მოვიდა და ჩემი ძმას ვერც ამბობ, იმიტომ არ გაქვს ეს სიყვარული. არაფერი არა, მაშინ მამის შენი. ამიტომ იმას გონია მარტო. ეს კიდე მივიდა დაბრუნდა მართლა მამასთან. მაგრამ თუ თვითყვით შე რომ ეს გასვლა მამის წიაღიდან აუცილებელი იყო, ანუ ცოდვის გამოცდილება აუცილებელი იყო, მაშინ შეიძლება ჩათვალო რომ ცოდვა არის გარკვეული საფუძველი სიკეთის და ამის გარეშე სიკეთეს ვერ შეიძლება, რაც კრეხელური აზრი არის. მაგრამ მეორე მხრივ ეს ექსპერიმენტატორობა საკუთარი ცხოვრებიდან და არ დაკმაყოფილება იმით, რაც სხვა გეუნება და თვითონ რომ
შენი გზები ეძებო, ამაში მე მგონი ცუდი არაფერი არა. პირიქით ეს არის დასრულება ადამიანის. ეს არნიშნავს რომ ცუდში და ცოდვაში ექსპერიმენტატორობა, მაგრამ უბრალოდ ექსპერიმენტატორობა. ექსპერიმენტის გაკეთება შენი ცხოვრებისგან. მე მასწავლიან ასე. ეს წიგნი ასე მეუნევა, ეს ადამიანი ასე მასწავლის, მაგრამ მე მინდა თვითონ გამოცადო ეს. ჩემ პირად უნიკალურ ცხოვრებისეულ გზაზე. ანუ მე მინდა ჩემი გზა მქონდეს. განვიცადო. ყველაფერი გამოცადე და აირჩიე უკეთესი. არის ეს ბიბლიური ფრაზა პავლე მოციქულის. პავლე არ ამბობს რომ ცოდვა გამოცადე. განიხილნი, არ ნიშნავს რომ იმონაწილეო. შეიძლება განიხილნი ნიშნავს და აი დაინახე სადამე მიგიყვანს ეს. მაგრამ ის კი მნიშვნელოვანია რომ ცოდვა არ უნდა იყოს ადამიანის ქრისტიანისთვის ფიქრობ, ცოდვა არ უნდა იყოს საინტერესო ქვეყანა. ცოდვის ქვეყანა არ უნდა იყოს საინტერესო და ეგზოტიკური ქვეყანა, ეგზოტიკური ხილებით და ცხოველებით და რაღაცით. სადაც მე იმიტომ არ მივდივარ, რომ ზნეობის ცოტა მოსაწყენი ჯებირი მაჩერებს. ესეთი დამოკიდებული თუ გაქვს ცოდვასთან, ეს არის ძალიან საშინელი დამოკიდებულება და ესეთი ქრისტიანი ცუდი ქრისტიანია. მე ვფიქრობ, ცოდვა უნდა იყოს ცოდვა აღარ უნდა იყოს დამაინტრიგებელი და საინტერესო ქრისტიანისთვის. მან და იცოდეს, რომ ეს არაფერი არა, ეს ნამდვილი რეალობა არ არის და ყველაზე მეტი ინტრიგა და ეს მისწრაფება ისეთივე მისწრაფება, როგორც აგძალული ხილისკენ მისწრაფება, უნდა გქონდეს სიკეთისკენ და არა ცოდვაში. ცოდვა იყოს ბანალობა და აგძალული ხილი იყოს სიკეთე. აი ესაა მე მგონი ქრისტიანის გზა. ეს აგძალული ხილი არასოდეს დაკარგავს თავის მომხიბლელობას, იმიტომ რომ ბოროტება და ცოდვა კი არის უსასრულო. სიკეთე არის უსასრულო და ჭეშმარიტება. ამიტომ ის ყოველთვის მოიცავს თავის თავში ინტრიგას. ბოროტება კი ბანალური არის. სხვა სამყარო, სადაც ის აუცილებლად ფუნქციას ამნაჯერ კიდევ უნდა გამოიყვანე და როგორ ფიქრობთ, იყოს ზუსტად ეს პრობლემის მისია? იმიტომ გადარჩა იმ დროში და ჩამოვიდა ცუცყალი რადგან სოფელში ფეხი, რომ დომინიკოს მოყვა ეს ყოველდღიური და გაიჩინა ვითი სულილი, რომ გასულიყო სოფლიდან და შეეცნო სამყარო. ეს ტოლილი ასე ამბობს ხო, იმიტომ რომ უცნაურ რაღაც მიხვდება, რომ დომინიკო აი ესეთ მდგომარეობაში ჩავარდიო, იქიდან გადარჩენის შანსი არ იყო და შეიძლება გადარჩენილიყავი საერთოდ. კიო, როგორ არ არის? რა იცი და აი აქ არა ხარო და მე ვაიმე რა მაგარ რაღაც მივხვდიო ეხა შენ. შენ თვითონ ვერ მივხვდი დომინიკო, რა თქვი ეხა შენო. აჰა, ესე გამოდისო რომ მე აქ უნდა ყოფილიყავიო და ეს რაღაც იწვევს ცოტა ესე როგორ თქვა, კეთილი ფატალიზმის იდეას, რაღაცა ფატალიზმი ცუდი სიტყვა, აი ღვთის განგების მართვას ადამიანის ცხოვრების. აი ბიბლიაში ეგეთი რაღაცა, იესოს უპირებდნენ კლდიდან გადაგდებასო და ნუ იესომ კიდე მათ შორის გაიარავ ისე ჩინარათო და ვერ გადააგდესო, იმიტომ რომ მისი დრო ჯერ არ იყო მოსულიო, ჯერ არ იყო მისი, ანუ ერთი ღერიც არ დაგვარდება განგების გარეშე. ეს იდეა რომ სანამ ცოცხალი ხარ, ესე იგი ეს რაღაცნაირად ასე იყო თითქოს მარადისობაში, რომ შენ ამ მდგომარეობაში მისულიყავი და მიიღო ეს როგორც ასეთი. რაც ამას ტოვილი ხდება, ისე რომ დომინიკო ჯერ ვერ ხდება. ცოტა ძნელი არის ჩემთვის წინამძღოლის ისტორია, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად მართალია ის, რომ შენ თუ რა ძვირფასია შენთვის ამას იტყვი, მე ამით გაანელებ ამ სიძვირფასეს და შეიძლება რა ვიცი გაფლანგო ეს იმით რომ ილაპარაკე. ესეა თუ არ არის ესე? ანუ არ უნდა ის სიმართლე. შეიძლება არ ვიცი ახლა. აი მაგალითად შეიძლება შენ აი პირადი გამოსვლები რომ აიღო, რაღაცა ძალიან რომ გიღირს და შემთხვევით მოუყევი ეს რა ძალიან გიღირს იმ ყურს, რომელიც ამას ვერ გაიგებ და ადეკვატურად. ამითი შენ დაგაკლდა რამე?
შეიძლება თქვა, რომ ამითი მე ის ენერგია, იმ სიყვარული, იმისი რაც მოყევი, გამინელდა. ან გავფლანგე. იქნება არა, იქნება არ არის ეს სწორი. იქნება მე კი დავაშავე იმითი, რომ არავირჩიე სწორი ყური ამის მოსახლეობად. მაგრამ ის რომ მე ამით რამე დავკარგე, არა, ეს მისი პრობლემა იყო უკვე. თუმცა ბიბლიაში არ ეგეთი ფრაზა, ნუ დაუფენ მარგალი ძღორებს. და შეიძლება წინამძღოლმა ის რაც ძალიან სანუკვარი იყო მისთვის და ასე ადვილად აღსაქმელი არისო და ის პრინციპი მისი ვაშკაცობის გამოხატა მთლიანად იმ ხალხის წინაშე, ვინც ამას ვერ მიიღებდა და მათი თვალები ნახა გაკურებული, შეიძლება მათი ეს გაუგებრობა გადაედო რაღაცნაირად მომენტალურად. ანუ იმ რამდენიმე დღით ხოლმე. რაღაც აბერაციას ეძახიან რაღაც მომენტალური გადახვევა რაღაც, არა ფუნდამენტური რაღაცა. რამდენიმე დღეში უკვე დაბრუნდა ისო დაბრუნდა თავის ამ ცოდნას. რამდენად ეს შეიძლება გადაგედოს სხვა ადამიანის პანიკა და სხვა ადამიანის ხედვა, არ ვიცი, არ ვარ დარწმუნებული. და რამდენად სწორად იქცევა წინამძღვარი იმ ამში, არ ვარ დარწმუნებული. სწორ შევა რომ თავს იკავოს. თვითკვლელობის რაღაც ეპატაჟური ფორმა თვითკვლელობის. Ну, карги, Микара, шишის გამო მოკლა ის ადამიანის მოხუცი კაცი უდანაშაულო. ამის გამო გამოიсхиდა ეს იმით, რომ თავი მოაკლევინა თავის მეგობრებს და მერე ეს ის ვინც ეუნეო, რომ შენ მოკლავ შავო მოსასხამიანი კაცი. ის გულისხმობდა იმას, რომ შენ ესე გააკეთე? მაშინ ის ცუდ რაღაცას ეუნეო. ეს არ უნდა დათანხმებოდა იმას. ყოველთვის მაკურს მაგალითად ჰაჯი უსუფის მიერ თავის მოკლა კაცად ვერ გამოგზარდა რა რატო იკლავ მე თავს შენ ხო დიდი კაცა და ის არ გამოვიდა ის მისი ბრალია შენ რატო იკლავ თავს აცა ეს აკაცა ცოტათი გაუგებრობაა შენ რატო იკლავს თავს ეს ძინავძღოლი გააგზელე ის ძველი ძღოლობა და სხვანაირად გამოიсхиდა ის შენ დანაშაული მოხუცი კაცის წინაშე ხო მე რაღაცა კარგად არ მესმის ეს ისტორია და ამიტომ არც მილაპარაკი ასე სათუნო სამბეჭდავი ისტორია, მაგრამ მე თვითონ კარგად არ მასწავლე. მეც გამიჭირდა კითხვის ნიშნები. ხო, რა ზამპარტავნებაც ამაში, თვითონ ისი საკუთარ თავს, რომელიც არაძლევს საშუალებას აპატიოს და ის ენერგია ხო დაუბრუნდა ის სიკეთის და გამბედაობის ენერგია რაღაცას მაგალითს აძლევდა ყველას. ამით უფრო მეც მაგალითს მისამართა, რომ ისე ვისავა. ის მომენტალური გადახვევა იყო. მაშინ პეტრე მოციქულმა მოიკლას თავი. როგორ გავყიდე იესო სამჯერ და ეს რა მომივიდა და მოიკლას თავი. ყველაფრის გამოსწორება შეიძლება? გამოსავალი არ არის თვითონ რომ და ასე. არ მეგონია, მაგრამ ეს არ არის ეს ლიტერატურული ნაწარმოებია. ეს ისტორიები, რასაც ვისმენთ, არ იმის რომ ამ საკითხებზე ღრმად დავფიქრდეთ. ამიტომ ესეთი მოულოდნელი ფორმები, გადაწყვეტილებები, სახეები არის მხატვრული სახეები. არ უნდა გაიგივეს ბიბლიასთან. არის ძალიან ღრმა ბიბლიური მოტივები და შთაგონებული მოტივები, ღვთისშთაგონებული დაარქონი ინსპირირებული ბიბლიით, მაგრამ არის ასევე რაღაც ხატრული მომენტები, რაც არ არის აუცილებელი მიიღო როგორც აბსოლუტური ჭეშმარიტება, რომ უბრალოდ წაიკითხო ინტერესით და განიხილო და შენი კითხვები დაუსვა და არ მიიღო რაღაცები, რაც არ მიიღეს შენ მისაღებად. მე ეს მასიერი რომ ვარ პროსტასთან მეც და განსაზღვრა აი ორი დახმარება მაგრამ მე შეიძლება ძალიან არასწორ რაღაცას ვამბობ, მაგრამ ვეცადები რაღაცის მომეწებინა კამანჩი და ამ დინარეში ხო ცოტ თევზებს გავაშორებ ჯერ ერთი და სამამარა და ხო დინარეში ციცოცხლეს და მე თვითონ ამ თავის სისხლსაც თევზებს ჩაყავ დინარეში და თვითონ ეს თავისი ну сисхлиц мисца схвепс сасицос ხოლმე. ну შეიძლება არის მენდეს მასილში არის ახ იესოს მომენტი არის. იესოს რაც ალუზია არის როგორც ჩანს. მესია გავს იესოს და გძელითმებით რაც არის მოტივები არის ეს. მე ვერ გავაიგიო იესოსთან. მაგრამ მოტივები ამისი არის ნამდვილად. თან დომინიკოსა და ამ სხვა კანუდოსელებს შორის არის დაძაბულობის მომენტი, იმიტომ რომ დომინიკო არის პაციფისტი. ასე არ უნდა ომი ასე სასტიკი ომი და პური და ხორბალი და რაც იყიდეთო მარტო და იარაღს მიიღიდითო და ჩვენი პური ახლა თოფები არის უნდა. თვითონ კანუდოსელიც არ ხდება დომინიკო. ხო დომინიკო რაღაცა კანუ მიეტმასნა კანუდოსელებს ვარ ვიდრე ხდება ინგაგებით კანუდოსელი რომ კამორა ვეღარ აიტანო კი კამორა ვეღარ აიტანა აი ონტოლოგიურად ასე კამორასთან არქული კავშირი აღარ არის. სადაც ადამიანებს შორის ნდობა არ არის. იქ ყველაფერი თავდება მე.
ამიტომ ეს მოისმო თავის არა ადამიანის შორის იმიტომ გავჩით რომ ადამიანის შორის ნდობა იყოს და უმადურობა არის საშინელება სიკეთისთვის ბორატებით გადახდა წესი კი არა საზაგლობაა ისო წესად ხედავს ამ საზაგლობას ის ამ საზაგლობას მას არაფერი კავშირი აღარ აქვს მომკლას იმ მიჩინიო რომ მე ამასთან კავშირი არ მეხმარება და კანონდოსელებით ვებძიან ამათ მე კანონდოსელებთან ვარ აი ეს იმპულსია თავისუფლებაზე უფრო ეს იმპულსია კანონდოსელებს თავისუფლება აწუხებ დომინიკოს აწუხებს გარეწრობა ამაიდე აგებულ დოლაში შეხვალ ვერ ვთქვი იქნებ ბაგალეკი არის აქცენტი უბრალოდ აქცენტი გააკეთა უარესი რომ დაუშვათ მომწარიყო შეემზადებინა შეფერო სადაც აგებულში არ გადაწყვეტილი არ ქონდა რომ წაიღოთ ამ ისე რომ უბრალოდ უარესი გააკეთა რა დაუშვათ არა პირდაპირ ამბობთ რომ ჩვენ მაინც დავმარცხდებით და ღმერთმა დაგვიფაროს გამარჯვების განა ხო და ვინმე უფრო გააკეთა? აა რიტორიკული ხერხი გქონდა თუ გავიმარჯვებ მე აი URS-ისკენ შედა ეხა უკეთეთ. არ ამგონია. უფრო თვითონ ბატონი გურამის იდეაც იყო რომ რაღაც აი ამ მე ერთ-ერთ ინტერვიუს ვიხსენებ რომ არ გაყოყოჩი, გაგაყოყოჩოს გამარჯვება. ანუ თვითონ უფრო მავნებელი იქნებოდა რომ გაემარჯვებ, მაგრამ ეს არ ამგონია. ეს პასუხი არ ამგონია იყოს და ჩემთვის არა დამოკიდებელი იყოს. ამიტომ მე თქვი უკვე ეს რომ მე მესმის რომ ფსიქოლოგიურად გასაგებია ემოციურად მაგრამ ასე ვთქვათ ფილოსოფიურად არ არის გამართლებული ჩემი აზრით. ლოგოსის შუქზე, ასე ვთქვათ, არ არის გამართლებული. ესეთი ქცევა, მე ვფიქრობ. ემოციურად კი. ჩემს პროდენსია ხომ იქცევა ძალიან ძლიერ ხედავს. აა, კაი ინვესტმენტი. ხო, მე კიდე ამ საინტერესოა, ხო, არ ვფიქრი ამაზე, ხო, მართალია. დიამეტრალურად საპირისპიროდ იქცევა თავის სახელთან. ანუ პროგრესული გამოყენება მომიღეთ ამ ხო, იდეა შეთა მერე გახდა მე ამას პროგრესი ვიყო, ანუ გეუბერდა. ხო, ის რო და არა პროდენსია, ამბობთ, და არა პროდენსია, ხო. თანდორ დიამეტრალურად საპირისპიროდ მოიქცე სანტოსი და პროდენსია. ну არ გაიგივება ცოდვის პიროვნებას ну მაგ იდეადოს რომ არ არის ფილოსოფიურად სწორი გაიგიო ადამიანი მის ცოდვასთან ეს ნაბიჯი თუ გადადგი მე შენ საკუთარ თავს დაიღობა კონტრ როგორ ვთქვა თვით დაზიანებას იყენებ რა ფაქტურა ინგლისური ანდაზს არ იყოს შურიზებას თუ გადაწყვეტო ორი საფლავი გათხარეო აი საინტერესოა მსგავსი ლოგიკა არის ვატერპოლო ანუ აღდგენითი სამუშაოები იქ უფრო გაცილებ პატარა ნაწარმოებია მაგრამ აი ისეთ ერთამოსუნთქვაზეა დაწერილი რა თქოს თეთრ ლექსადაა დაწერილი როგორც აქ არის თეთრი ლექსები მაგალითად აი ეს ორი სალახანა მოგზაური რომ ამბობს თეთრ ლექსად იხსენიებს ამას გურამ დოჩანაშვილი და მთელი ვატერპოლო ანუ აღდგენითი სამუშაოები არის ერთი დიდი თეთრი ლექსი და იქ არის აი ეს დინამიკა რომ 64-ის აი მუსიკა 64 მუსიკა სასწავლებელი მერე დეგრადირება 64-დან გამოსვლა დეგრადირება და მერე ისევ დაბრუნება 64-ში ან სხვა სტატუსში ყოველთვის განცდით იმისი რომ ეს 64 არ არის მოცემულობა რომ ყოველდღიური ბრძოლა ჭირდება ადამიანს რომ აი 64-ში იყო აი ვატერპოლო წასაკითხი ამასთან ერთად და ძალიან უფრო მალე იკითხება სულ რაღაც ორი საათი დაჭიროთ ალბათ წაგიგოთ ვატერპოლო ნაოდენი სამუშაოები და ძალიან ლამაზი ნაწარმოებია ესეც და თავისი ნიუანსები აქვს და იქ ვატერპოლოში კიდე უფრო კაფეოდ არის უძღებიშვილის ლოგიკა მე მგონი იმიტომ რომ აქ კამორელი ეს მართლა არ ხდება კამორა უბრალოდ არის დაკვირვებისთვის ეს კამორა მისი ცოდვა არ არის იქ დომინიკოს ცოდვა არ არის კამორა არის დომინიკოს მოუწია იქ ყოფნა უბრალოდ და ნუ სიცოცხლე უნდა გადაარჩინა და სიცოცხლე მის სიცოცხლეს იფარავს ეს მიჩინია და უყურებს ამ საზაგლობებს. მაგრამ ის არ მონაწილეობს ამ საზაგლობებში და იქ კიდე თვითონ ხდება კამორელი ამ ვატერპოლოში. ანუ იქ უფრო
როგორც აქ დომინიკო ძალიან კლასიკური უძღების შვილი არ არის, იმიტომ დომინიკო არ წავიდა ცოდვისთვის. Ну ту ам эротиул мисам страфо და ქალების სურვილს, არა იმ ქალების რომელიც სოფელშია, რაც უფრო ამ სხვა ტიპის ქალების უფრო დისტანციის პათოსი რო კონდეს, რაღაცა ხიბლი, სხვანაირი შარმი, ამას თუ არ ჩაუთვლი ცოდვად, მაგრამ პრინციპში დომინიკო არ არის ის, ვინც რეალურად ცოდვითა დაინტერესებული, ასე ვთქვათ. ისა თავისი გზა აქვს, ნაკლებად არის უძღებიშვილი, ვინც გაფლანგა სიძვის დიაცებში მამის ქონება. და ვატერპოლოს მთავარი პერსონაჟი კი ეგეთია, სიძვის დიაცებში მართლა რეალურად ფლანგავს თავის ამ მუსიკალურ ნიჩს. და მე უბრუნდება ის ამ მასალის შეძახილით, ხო, რაღაც დაძახებით. სხვადასხვა საინტერესოა, თვითონ მსგავსი არის, თვითონ სახელწოდება ამას აქვს, სამოსელი პირველი და უფრო მეტად უნდა იყოს ბიბლიური პარადიგმის, მაგრამ ვატერპოლო უფრო მკაფიოთა ბიბლიური პარადიგმა. ამ დომინიკო უნდა დასულიყო. დომინიკოს იმის მერე რაც მოისმინა ახალი პერსპექტივები ამ ტოლულისგან ფაქტიურად აღარც დარჩა ვარიანტი რომ ბედნიერად ეგზნო თავი იქ სადაც იყო. უნდა ენახა ის, დაინახა რაც უკვე ინტრიგა აქვს, გაეხსნა რაც პერსპექტივები, ინტერესია და უნდა წავიდეს იმ ინტერესში. შემდეგ იქნებოდა ბედნიერი ამ ყველაფერზე. ანუ გემი ვარქოდა და ნახი არც ხო. არც მტერია პავსო. ხო, ნა გამოუცხარი იქნებოდა. ხო, ბედნიერია. ერთ-ერთი ერთსაც მონაწილეობა შეიძლება ქონოდა, რომ სხვა მოგზაურებს დალოდებოდა და ბევრი ეგეთი ისტორია ესმინა და ბატონო ლევან, თუ შეიძლება შეკითხვა, აი თავისუფლებასთან დაკავშირებით, რომ ძანეთ ამასთან დაკავშირებით მინდა რაგისვათ რამოდენიმე კითხვა, რომ თუ თავისუფლებას თვლით მაღალფასეულობას, ბუნებრივია ჩვენ სხვის თავისუფლებასაც უნდა ვცეთ პატივი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან გლობალური საკითხია, როგორც თქვენ ბძანეთ და ძალიან რთული საკითხი ზოგადად, არა მარტო ამ ნაწარმოებიდან, მაგრამ მეორე მხრივ თქვენ ესეც თქვით, რომ აი ემოციურად გასაგებია, რომ დაუკავშირდეთ და პირისპირდნენ და უშუალოდ კამორას ბეტანკურის ტიპის, პოლკოვნიკის ტიპის ადამიანებს მათ უღირსო. მე ვთქვი ემოციურად, მე სხვა რაღაცა ვთქვი. ემოციურად გასაგებია, რომ მას მოუნდა აღარ მას მოუნდა მეგობრებთან ერთად აი ამ რაღაც ამ სიტყვაში მეგობრების სოლიდარობაში თვითონაც მომკვდარიყო მათთან ერთად. არა მარტო დაეთმინა ეს ბრძოლა და მისი შედეგები და ეს ტკივილი, არამედ სიკვდილიც მათთან ერთად დაეთმინა და ამიტომ სოლიდარულად მათთან თავი მოიკლა და ემოციურად ეს შეიძლება გასაგები იყოს. მაგრამ არ ამგონია რომ ეს ხო, აი დავამთავრებ, მაპატიეთ, რა თქმა უნდა, სორდანდებით. დარწმუნებული ვარ თქვენთვის ემოციურად ისიც გასაგებია, რომ ასეთ ტიპის ადამიანებთან, როგორც ბეტანკური იყო, როგორც კამურელები იყვნენ და ასე შემდეგ, აი იმ ტიპის ადამიანებს, დიდი კანოდოსელები, ვინც იყვნენ, იგივე სანტოსი, გვახსოვს ყველას მისი ღირსეული ქცევა, მტერც როგორ მოიქცა, თუნდაც მასიმუს და საოცრად ღირსეული ეპიზოდია ხო ადამიანის პიროვნების, მისი ლამაზი ქცევის. აი ასეთი ადამიანების დაპირისპირება და უშუალოდ კამორელების მიმართ, აი იმ ცხოვრების წესის მიმართ, ემოციურად დარწმუნებული ვარ, ესეც გასაგებია თქვენთვის, ხო, როგორ შეიძლება ადამიანისთვის აი ეს არ იყოს გასაგები, რომ ეს ემოციურად ძალიან ძნელი. რა თქმა უნდა, ცხადია, ნაკანოს რო კითხულობ, შენ 100% გულშემატკივრობ კანუდოს რო მოიგოს და გიხარია რო 12 კანუდოსელი ამარცხებს ამ 30 ამ კამორელს და რა თქმა უნდა ეს ესეა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გეთახმებით. აი მაშინ აი ესეც აი ცოტა უფრო ღრმად მივდივარ და მე თვითონ მაინტერესებს, იმიტომ გისვათ კითხვას, ვიცი რომ ეს ძართული საკითხია. აი როდესაც ეს ემოციურად ყველა მართლა ნორმალურ გზაზე და ჭეშმარიტად გასაგებია და ემოციურად და ძალიან ძიმია. აი ასეთ შემთხვევაში აი თქვენ ჭეშმარიტებად ბძანეთ და ბოლომდე გეთახმებით, რომ საბოლოოდ მართლა მაინც უნდა გიყვარდეს ადამიანი და ყველას პატივისცე და ყველას დაბისრულებას ბოლომდე გეთახმებით, მაგრამ აი აქ ხა მიჩნება ასეთი კი, თანაც ეს ემოცია, ეს ხო ძალიან მძლავრი რაღაცა, ადამიანის მძლავრი სფერო. ადამიანი ხო არ არის მარტო ცნობიერება და გონიერება რა, ესეც ხომ ჭეშმარიტების ერთ-ერთი ძალიან ფუნდამენტური და სერიოზული ნაწილია. მე მხოლოდ ცნების დონეზე ხო არ იქნება სწორი მიყვარდეს ადამიანი, ემოციურადაც უნდა მიყვარდეს, ხო? არადა ემოციურად გასაგებია, რომ მე უპირისპირდები და უშუალოდ სანტოსი ვარ და აი მასიმოზე როგორი გამწარებული არ მოიგდებს ხელში და იმ რაღაცა წუთებში მართლა უხარია რომ ნეტა როგორ მოკლას,
მაგრამ მე ეს რაღაც მისი ღირსება მოდის წინე ისე მართლა გენიალურად წერს მწერალი რომ აი ამასაც იგებ ძალიან კარგად რომ პატიებს და უშვებს და ძალიან ლამაზად აკეთებს ამ ყველაფერს რომ აი ხოდა აი მხოლოდ ჭეშმარიტება აი როგორც ფილოსოფოს და როგორც ფილოლოგს როგორც მადმუაზრონე ადამიანს გეკითხებით აი ეს ყველაფერი ისე ხშირად იკვეთება ადამიანში ხო ხო არ არის არ ვარ მარტო ესე ცნებების დონეზე და მარტო ემოციის დონეზე რა თქმა უნდა ძალიან პრიმიტიულია ცხოვრება და საშინელი მაგრამ მართლა აი ეს ხო გადაჯაჭულია ძალიან ჭეშმარიტებაში აი ასეთ დროს მართლა რა არჩევანი დგება აი მეორე მაპატკეთო დავამთავრებ ახლავე ისტორია ხო იცის აი იმ მონების აჯანყება ხო სპარტაკის აჯანყება რომელსაც პრაქტიკულად გარანტია არ ქონდა გადარჩენის ალბათ წინდაწინმე მართლა ისიოდნე რომ მოკვდებოდნენ მაგრამ ის რამდენიმე წელი რომ იცხოვრეს თუ რამდენი ხანი გრძელდებოდა ალბათ ეს რაღაცა პერიოდი იყო მართი ცხოვრების მართლა უნდა ალბათ ცალცალკე რომ ეკითხა, უმჯობესი იქნებოდა ის რაღაცა პერიოდი ეცხოვრათ, ვიდრე მთელი ცხოვრება იმ მონობაში გაეტარებინათ იმ საშინელ დამცირებულ პერიოდში, არა? ასე ალბათ ასე მგონია, მე არ ვიცით. აი რა თქვენი კომენტარი, თუ მესმის ეს თული საკითხია, მაგრამ თქვენი კომენტარი მინდა უბრალოდ მოვისმინო. Ну მე ვფიქრობ, რომ ბოროტებასთან უნდა იყოს უკომპრომისო, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ბოროტებასთან გაიგივა ბოროტი. ბოროტებასთან უკომპრომისო უნდა იყოს 100%, რა თქმა უნდა და აზარტით უნდა ებრძოლო ბოროტებას და იმ ბოროტ ადამიანსაც, რომელიც ამ ბოროტების გამტარი ხდება. მაგრამ არა იმ გაგებით, რომ ეს ადამიანი იმ ბოროტებასთან გაიგიო თუნდაც. აი აქ არის კაი მეტაფორა არისო, არც ერთი ბზარი არ არის ისეთიო, ბზარი სიუსტეს სიმბოლო არის, რომელიც არაძლიერებს რამეს სხვა რამესო. ბზარი ასუსტებს რაღაცას, რაც გაბზარულია. არა, ეს აუცილებლად სხვა რაღაც აძლიერებს. ამიტომ შენ თუ ამ ბოროტების წინაშე გაიბზარე, ეს ძალიან დიდი ცუდი რაღაცა გააკეთე. შენ უნდა დახვედროდი ბოროტებას, ძლიერად არ მიგეცა საშუალება მისი გახარების, რა თქმა უნდა. მაგრამ ამავე დროს არ უნდა გაიგივო ეს ბოროტება ბოროტთან, ვინც ამაში ჩადის. ანუ შენ უნდა ხედავდე თვითონ ამ ბოროტში გარკვეულ პერსპექტივას, რომ ის შეიძლება ასეთი არ იყოს, ის რაღაც ამ მისი ასე ვთქვათ деградация ам им ситуация, როცა ის ბოროტებას ემსახურება და უსურო მას, რომ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. ეს არ ნიშნავს, რომ მის წინააღმდეგ ბრძოლა ერთი იოტისოდენად მაინც მოაფანფალო. პირიქით, უნდა იყოს ყველაზე ბასრი ბრძოლა ბოროტებასთან, ბოროტ ადამიანთანაც, სანამ ის ბან ბოროტებაშია, მაგრამ იმ გაგებით, რომ იმის სურვებით, რომ ის აღარ იყოს ამაში, რომ თვითონ საკუთართავს აზიანებს ამ ბოროტებით, ხო? ну убралот а мне мекером რომ მე ვარ ესეთი და ასე ვაკეთებ მე ვერ ვაკეთებ ასე მაგრამ მე პრინციპი მესმის ბატონი გურამი ალბათ ან დიდი მწერალი იყო და დაწერა ისეთი რაღაცა რომ ყოველგვარ ბოროტება ზაუპირისპირ და თავის ნაწარმოები და მე ძალიან დიდი ადამიანებს ხელეწიფებათ ალბათ ცოტა ძნელი არის გითი ადამიანისთვის მაგრამ ეხლა არ ვიცი ჰიტლერი რომ ასე თქვა რომ მე ჰიტლერიც მიყვარს და ამიტომ არ ვიბრძოლებ მის წინაშე და რაღაც სისულელია ხო? ბოლომდე იბრძოლო და სანამ არ მისრისავ მის არმიას, მანამდე არ მოისვენო, მაგრამ მაგრამ საბოლოო ჯამში უნდა შეიძლება იფიქრო, რომ რა უბედურია საწალი, კაი მხატვარი იქნებოდა და რა მდგომარეობაში ჩაიგდო თავი, ესეც მნიშვნელოვანია. მადლობთ. ყოველ დროებაში ვიკარგებით ამ ყოველდღიურ გამოაცალკე ბოროტება და მე კი არ ვარ მევაცალკე მე მიჭირს მაგრამ მე თვითონ ვერ ვაკეთებ შე რომ მესმის პრინციპი ო იდეალიში გესმის მესმის რომ ეს რაც სანტოსი აკეთებს ეს არ გზა და მე რამდენ შემიძლია ამ გზაზე უნდა შევძლო ხო ეს რომ ქრისტიანული სიბრძნე არის პრინციპში ეს რომ სიბრძნეა რომ არ გაიგიო იმიტომ რომ მაშინ შენ თავსე აზიანებ დროს ხარჯავ იმაზე, რაზეც არ უნდა დახარჯო და იწამლავ საკუთარ სულს. იკეთის თავისუფლების ქადაგება როა რომ იქნება ვისაც რა შეუძლია ეს უნდა გააკეთოს. ვისაც არ შეუძლია თავისუფლების ქადაგება და სიყვარულის ბრძოლა და მეორე კიდე რა სიყვარული და სააკეთო შეუძლია. ანუ ამ შემთხვევაში ახლა ამ ადამიანები მე მაინტერესებს კაფიოც საკითხის დაყენება. ერთი გზა რო იყოს და მეორე, რომელი უნდა ერთიოს ადამიანმა? რომელიც შეუძლია. არა, ყველაზე კარგი ადამიანმა. ალბათ შეყვარდა. ესო რასი? ესო იქნებოდა მენდეს მასიელი თუ ესო იქნებოდა მიჩინიო? როგორც იყვარული იყო.
არა ვარ დარწმუნებული, მაგრამ მე ვსვავ შეკითხვას. ალექსანდრო ატარებს ამ ენერგიას თავის გულში, რეალურ ღვთიურ ენერგიას ატარებს, ენერგიას ამ ძალას ატარებს. მასში ეს კაქტუსი ცოცხლობს. ეს კაქტუსი ადამიანური კაქტუსი არ არის. ეს არის რაღაც ის სათქმელი სიტყვა მასში, რაც ცოცხალია. ეს სიტყვა თვითონ ალექსანდროს სიცოცხლე არის. ალექსანდროს შეიძლება ბიბლიურად ამას დაარქვა მარადიული სიცოცხლე. ალექსანდრო უკვე არის 64-ში. იმიტომ ეს კაქტუსი აქვს. და ალექსანდროს უნდა ხვევით მოზიარი გახადოს 64-ში, მაგრამ ხედავს რომ ესეთი საშინელი მდგომარეობაა. ნუ რას არ ცდილობს, იგიჟიანებს თავს, გიჟიგონია ყველას. და მაინც ვერ ახერხებს რომ მიიტანოს სათქმელი. რასაც თელ ლამას ქალაქი მისი მისიონერობა არის რომ რაღაცა მიიყვანოს ეს სათქმელი ამა თავებამდე. თვითონ ამბობს რომ ისეთი კლდე არისო თქვენი ტვინებიო. ერთი რომელიღაც კალაბრიის თებში არისო სოფელიო სადაც მარტო კლდე არისო და ძლივს ამუშავებენ იმასო და რაღაც ამოყავთო იქ რაღაც ნაყოფიო და ის ყველა ძვირფასი არისო თქვენი ტვინებიო იმ კლდეებზე უარესი არისო და მე ვცდილობ რომ აი ეს დავამუშავო აი რაღაცა სასწარკვეთილია თვითონ ვერ მიმაქვს სათქმელი არ უსმენენ რას არ ცდილობს თქვენი ეზიმადეს მე დადგება ეს მე ფართ ნებისმიერ ადამიანს რომ ნებისმიერ ამინოს სიყვარულზე მოხდეს მოხდეს ამ ადამიანს დადგება ეს მე მე ვიგო ეს საკითხი საერთოდ არ უნდა დასვას ადამიანო ეს ადამიანო და საკითხი მე თვითონ მაქვს კაქტუსი თუ არა მაქვს კაქტუს რაც ეძახის ბატონი გურამი და რაც ბიბლიაში არის ახალი აღთქმის პრინციპი ეს კაქტუსი ხო ონტოლოგიურად მაქვს შემში ის ძალა და ენერგია, რომელთაც მე შემილია ვაპატიო სხვა ადამიანს, თუნდაც შემტერესად და რაც შევხედო სხვა პერსპექტივით, ქრისტეს პერსპექტივით. მე პირადად ეს დიდი პრობლემა მაქვს ამასთან დაკავშირებით. ვიცი რომ უნდა ვეცადო, ვცდილობ, რაღაც ეკლესიაში დავდივარ, კითხულობ სახარებას, მაგრამ ხედავ რა ეს არ არის ჯერ. და ჩემი საკითხი ის კი არა გლობალურად დოდისმე მოხდება თუ არა, ჩემი საკითხია მე თუ შევძლებ დოდისმე ამას. ამ ესა ადამიანო ეს კითხვა უნდა დასვას. და არა ის გლობალური კითხვა. და რა ვიცი, მაინც თავიდან წამოვალ, უნდა წასულიყო თუ არ უნდა წასულიყო, ეს არის მაძიებელი სული, ხო? იმენი რომ მაძიებელია და მაინც თმედებაში გადადის და მეერე ბრუნდება, ანუ ესება იმ რეალობას, რომ კამორას, კანტულოს, ბოლაშიც არის, ბრუნდებასაც ნახულობ და ბოლოს ანუ ამ გამოცდილებით ბრუნდება, ის უკვე ალბათ სიყვარულში, ანუ საკუთარ თავთან, საკუთარ თავის ძიების გზით, საკუთარ თავს დომინიკოსთვის დომინიკოსთვის მიჩინიოს ის სათქმელი, რაც ბოლოში ეუბნება, რომ აი დედამიწას სიყვარული ატრიალებს ეს სიკვდილი არაფერი. დომინიკოსთვის ეს რო ეთქვათ იმ სოფელში წამოსვლამდე, როგორც სიტყვები. არ ექნებოდა ეს ეფექტი. ხო და მაგას ვაღობ, ანუ ეს გზა უნდა გაერო. როგორც ჩანს, ძიების გზას ვაღობ. შეიძლება ყოველ ვიღაცა სახში იძდეს და ამითი პირობითად ვამბობ, ხო? აი ეს ძიების გზა გაიაროს ასე, ანუ თავი არის მის ძმას და მას შორის ხაობა, რომ ეს ეძებს და ეს არ ეძებს, ამას ის რაც აქ რეალობა მისთვის მიღებულია და ამ ძიების გზას ტიპობა საკუთარი თავი და აი ეს გზას ყველა თავისებურად გადის ვიღაცა ბრძოლაში და უნდა წასულიყო, რა კი ეძებდა და უნდა ეძებნა. შეულებელმა ქრისტიანებს აქვთ ქრისტიანსაც კოზირი ასე ვთქვა, ნებისმიერი ეპოქის, ნებისმიერი ქვეყნის თუ სქესის თუ კანისფერის ქრისტიანსაც კოზირი. ქრისტიანობა გეუბნება რომ ეს კაქტუსი ასე ვთქვა, ხო? ეს კაქტუსი მარტო შენი ძალისხმევის პროდუქტი კი არა და ვერც იქნება, არამედ ეს კაქტუსი არის შენში რაღაცა იზრდება, რაც შენ არც მოგწონსავით, აიკალი აქვს. მაგრამ შენ ხედავ ეს მარტო შენ არ ძდი ამას, ეს შენში იზრდება, ანუ ღთიური არის შენში და შენ უნდა მოუარო ამას. ხო, ამიტომ რახან ღთიურია, ესე იგი შესაძლებელია. მარტო შენით შეუძლებელია. ეს კოზირი გაქრო თვითონ ქრისტეს უნდა რომ ასთიგული გქონდეს. ხო, თუ გაიღვიძა, მე ის შიგნიდან ყოველთვის გატოხოთ და სიგნალს გაძლევთ. ხან აი კონფლიქტი რომ ხო, მაგრამ ავტომატური არ არის შენ. თუ გაღვიძებულია, თუ არ მოვარე, შეიძლება ისევ სამუდამოდ დაიძინოს და უარესიც იქნება. ხო, ეგეც შეიძლება. თუმცა ისიც არის რომ ხანდახან შეიძლება არ გინდოდეს ამის გათვალისწინება, რომ თუ არის შენში ის უკვე გაღრუბული, მე რაღაც ხაქმედებისკენ ხელი შეიშალოს, ანუ გაგახსენოს თავი. ეს კი ბატონო, მაგრამ ხო არის ისიც, რომ ვისაც შეიცავს სიმართლეს, ის გაიგებს და მე არ მოიქცევას ასე, იმის მერე რაც ესმის და გაიგო, უფრო დიდი, უფრო მეტი საჟელი ექნება, რა გაგები, უფრო
ღმერთი სადისტურად დაჟის ან რაღაცა. უბრალოდ უფრო დიდი კონტრასტი ექნება ამ ამ და ამ ეს კონტრასტი მას უფრო მეტ კილოს მიაყენებს. ყველა კონკრეტულ სიტუაციაში ეს ჭრი ეს ერთი და იგივე ქმედება არის. შეიძლება რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში ქრისტიანული ქმედება იყოს იარაღით გაცვლა და იარაღით დაცვა დაუშვათ შენი ქვეყნის, შენი ქალაქის, რა ვიცი, უმწევ ადამიანების და პირიქით იქ თქვა რომ მოდით ყველა მუხლებს დავიჩოქოთ და პატიებავთ ხოლმე ისეთ წერს რომელიც ამ თხოვნას ვერც გაიგებს. იქ ეს სიბრიყო იქნება და არაქრისტიანული საქმე. იქ უნდა აიღო ავტომატი და ეს დაიცვა ავტომატით შენი თავი და ის უწევ ადამიანები. ბაჟიშვალი როგორც ამბობს, რომ ამ ასეთი უგუნური პაციფიზმითო ჩვენო გავაძლიერებთ ტარვალის ბუნებასო. ანუ ყველა კონკრეტულ სიტუაციაში ასე არ არის. მაგრამ ამ ვითარებაში როცა იესო ამბობს, რომ განახებს თავის ამ მისიას, რომ მე კაცობრიობისთვის ჯვარცვეცხვევი და ყველასთვის, მათ შორის მათთვის, ვინც სადისტურად მკლავს და განახებთ ამით იმ პარადიგმას, რომ მე არ მძულს არავინ კი არა, იმათვისაც მინდა ბედნიერება მარადიული და იმათვისაც ზრუნა, ვინც ასე სადისტურად მკლავს. და ესა ქრისტიანმა ამაში უნდა იმონაწილეოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, ფიქრობ იმას, რომ ასეთი ქრისტიანი, ვინც ამაში მონაწილეოს, არავის არ დაიცავს იარაღით ხელში უმწევ ადამიანებს. არანაირად არ ნიშნავს ამას. რომ შეგვიძლია გააცნობიოს ეს თუ თქვა მომენტიოცა ის ხდება რომ ეს მისი მისია იყო. არა მგონი, არ ეგეთი პლატონს აქვს გამოთქვა, შემთხვევით გეომეტრი ვერ გახდებიო. მით უმეტეს შემთხვევით ამ კაქტუსს ვერ აღმოაჩენებ გულში. შანსი არ არის. აი ეს რაც კულტივაციას ამბობს ბატონი გურამი, რომ წერაქვი უნდა აიღო და ეს კლდება უნდა დაამუშავო და რაღაცა. ამ შრომის გარეშე შანსი არ არის უბრალოდ. დაცურების გზები ეს დაღმართები ძალიან ბევრია და ინერციით ხდება მარტო დაღმართები. აღმართზე ასვლა მარტო შეგნებულად ხდება. ეს გზავნი გზავნე როა, თან ცოტა შეურაცხმელი არის, ამდენი გაჭირება გაიარა ომი და ასე იმის გამო რომ ვიღაც ბავშვს რაღაც გამოიღონა და გასული ხო მე? აი ვიცი აქ და ამგავს ამოს დავიწყო. ну ხო რაც ხო ეგრე გამოვიდა რომ ამის ამ ამან მისა იმპულსი. ბატონ? შეურაცხმობელი არ არის თავში? ამ ტოლილის ხვის? რატო არის შეურაცხმობელი? ამ მაგი პრობლემა. მე მაგი თქვა და სასალიო არ არის რომ ხოლმე ხო აი ამ მომენტში ისე ყავია დამბოხი. რატო მერება მაშინ ყველა ეგრე არის ბოლო ეს დომინიკოც რო ვიღაც მოუყვება თავის ისტორიას ის ვიღაც გახდება ინსპირაცია და მაშინ ამგაგებით ყველა-ყველასთვის არის და ის რომ შენ ვიღაცას დაეხმარე, სულ არ გამცირებს შენ და არ ხდი შენ საშუალება ცხვისთვის ამგაგებით. ხო, საშუალება იარაღი ხომ არ არის, მაგრამ ყოველ დროს ამაზე ვიცი, იმ ვიცი და რაღაც რკა. მე იმ ტიპმა რა დაკარგა თვითონ? რაც ღრმა გამოცდილება ქონდა თავისი, გაუზიარა სხვას უბრალოდ. რა ცული რა გააკეთა? თავიდანაც თავშესაფარი იპოვა ხო ამ ოჯახის სახით რომელიმე უსაფარი თუმცა არიკეტება ის არის საბრძოლეს მაშინ ცოტა იმაში მოჯადო ულტრაში შევდივარ მაშინ მამის კი არა მამის სტუმართმოყარეობა იყო იმისთვის რომ მომსახურებოდა მის რაღაც არ ვიცი მე მგონი
მოჯადოულ წრეში შევალთ მაშინ, ვინ და ვინ ვინ ისემს ვინ ის იყენებს და რა ვინ რისთვის იყო. მე არ ამგონია რომ აქ იდეა იყოს რომ ერთი ადამიანი გამოყენებულია სხვა ადამიანისთვის როგორც საშუალება. არ ამგონია ესა. ნუ დომინიკოა სამყაროს ცენტრი და სხვა ადამიანები არ არიან არაფერი მასთან შედარებით. ყოველ შემთხვევაში ეს კაქტუსიელების ლოგიკა ეს არ არის, იმიტომ იმათ უნდა ეს კაქტუსის სივრცეში მოაქციონ მთელი ქვეყანა, მთელი სამყარო. და კაქტუსიანებს შორის იერარქია არ მგონია იყოს. შეიძლება ნუ რაღაც იერარქია იქნება იქაც, მაგრამ მას სხვა ტიპის იერარქია. ხო რა, რაღაც ამდაგვარი ხო. ორ კაქტუსიან შორის ალბათ აღარ იქნება ეს იერარქია, რომ ერთი მეორის там ერთი მეორისთვის არის ასე ვთქვათ. ერთი გამოყენებულია მეორისთვის. პირიქით ორი ერთმანეთს არის. ხო, ადამიანები ხო რეალურად გზადა საშო ერთმანეთისთვის დინამიურად გზადა საშუალება. ახლა მე თუ არ ვიცი დავდივარ აი ესპანურის მასწავლებელთან რაღაცა, ვიყენებ მის ცოდნას ესპანურის, რომ მე ის ჩემთვის საშუალება რომ ესპანური გავიგო, ხო, მაგრამ ეს კაი საშუალება ეს არის შეზო მე მას არ ვსიმპათიოს აბსოლუტურად ასე ვთქვა, რომ ვიყენებ ჩემი ეს ეგოისტური მიზნებზე, მის ჩემს არაფერია გარდა ჩემთვის საშუალება. ой балахისფერი კაცი. ბალახისფერი კაცი ძალიან კაი ისტორია. მე მგონი ბალახისფერი კაცი არის კონტრასტში, უბრალოდ დუილიოს ისტორიებთან კონტრასტის გამოიყენა ავტორმა, რომ ალექსანდროს ისტორიები არის დამაინტრიგებელი და უცნაური. და დუილიოს ყველა ისტორია არის ბანალური. დუილიო არათუ ყალბ რაღაცებს ამბობს, ხანდახან სწორსაც ამბობს, მაგრამ ის სწორსაც ისე ბანალურად იტყვის, რომ ну, калში რა უნდა იყოსო, კარგი ეგეთქო. სახეო, ტანფეხიო და აი ესა რა ქვია, ხასიათიო. რასერჩი სწორი თქვა ყველაფერი, მაგრამ ისე თქვა, რომ აი აღარ მოგინდა მე მოსმენა. ეს კიდე ამას ისე დახატავს მე, რომ აი ხელის გულსაც რომ და რაღაცას და სუ იგივე სიტყვის ფაქტიოდ, მაგრამ ისე სიტყვის რომელსაც უკვე მოისმინება და დაგაინტრიგებს და მე მგონი ამის ჩვენება უნდა და უცნაური ისტორია და შეუძლებელი ისტორია რომ გაიღებო ისე, შეიღებო ისე საღებავით თავი რომ მარტო მწვანე ჩანდე და მინდრიდან ვერ გარჩევდნენ ასე ცხოვრობ და გარეთ და ეს შეუძლებელი ისტორიაა, ხო, მაგრამ ამით დაგაინტრიგებს და დაგაფიქრებს, რა საინტერესო რომ უკეთესი ქალაქი ნამდვილად იყო ეს ალუბალ ქალაქი თუ რაღაცა, ვიდრე ეს მისი შობლიური ქალაქი. უკეთესი კი იყო, მაგრამ იმ უკეთეში იმდენად მოენატრა ეს და იმდენად თავისი რაღანე უფრო უყვარს რომ ასეთ სტატუსში ცხოვრებასაც კი დათანხმდა, რომ საერთოდ არაფერი არ იყოს, ოდნავ იქ იყოს. და გაფიქრებს ამაზე, რომ შენი მშობლიური ამდენად ღირებულია და უფრო კარგი ისტორიაა, ამიტომ სულიერის ზრდისთვის, ვიდრე იმ სისულელეები რაღაცა ყალბი ლამაზი ისტორიები თვითონ დუილიოსი. მომიტაცა ახტაცებაში მოდის მთელი ეს ლამაზ ქალაქი, მაგრამ სინოში ახტაცება არის ვისოცკის სიტყვები მომძოს. ვასторჟენეს ნი ვერიო, ახტაცებულობის არ მწამსო. აი კიდე ახტაცებულობასაც აი კარი, რაც სიმჩატე და არაჩვეულებრივი რაღაცა, ну სიმჩატეა მაშინ რა. სიმჩატეს იყალბე ერთად. ატოს იყალბე, შეიძლება ისე იყოს. ну ხდება ხოლმე ეგეთი ახტაცებულობის, უფრო მეტი ახტაცება არის ახტაცებული, აი რაც ვისოცკი ამბობ, მე მგონი ეს ხდება, რომ აი ამჯერაო რა ახტაცებულობისო. შეიძლება ის როგორც ეს ადვილად ეცლება საქართველოს. ხო, რაღაცა უფრო შეიძლება ეს ყველა გაბსოლუტურება ამისიც არ შეიძლება, რა თქმა უნდა. მაგრამ ის ნამდვილი ახტაცება, რაც ღრმა და საფუძვლის მიერია და შენი შეცვლა შეუძლია, ესეთი მართლა იშვიათია, მე მგონი. ხშირად პრივიტულად გამოხატავენ ამ ახტაცებას და ალბათ ამას გულისხმობ. ან ესეთი ხშირი არის, რომ ოდესტურფა გაიაფთეს არის. ხო, რა თქმა უნდა. და თქვენო ან მე როგორ ვის შევობდები, მაგრამ ანუ ადამიანი ძიება როიწევს, ანუ ჭეშმარიტად ძიებას, ანუ გული თუ ეძებს, მაგრამ ჭეშმარიტად მიაგნებს რა. ხო, და აქ რო არის ახსენი რომ თავისუფლება და თავისუფლება ხარ და ეს თავისუფლება გაწევია. მე ესენი
დაიწერა შეშვარდებიდება. ხო, და ესე იგი ამის გადაგება თავისუფლება და არაფერი სიყვარულის გადაგება არის, რომ ეს თავისუფლება გაწევიან მე სიყვარულსაკიალებენ თავიანთ თავისუფლებას. დაუშვათ ლამას ქალაქში შეიძლება ალექსანდრომ ალექსანდრომ მიდეს 10 დაზრამდე. მე ვიყავი წასული ქალაქში, მე წასული ვიყავი ერთი კვირით და იქ გავიცანე ესეთ მენდეს მასიერი და ის ალაპარაკობს რადიკალურ თავისუფლებას და ალაპარაკობს არც ვაშკაცობას, არც პატიოსნებას, აზრი არ აქვს, სანამ ჩვენ წნეხის ქვეშ ვართ და სანამ ისე არ ვიცხოვრით, სანამ სხვის ცხოვრებით ცხოვრობ. ვახ, მაგარი იდეა იყო. მე ხა ლამას ქალაქში დაბრუნდები და ასე დავიწყებ. მე თქვენ სიყვარულზე აღარ გიქადაგებ ლამას ქალაქელებო. თქვენ კამორის გეშინიათ. სანამ ჩვენ ამ შიშს არ მოიცილებ, მანამდე ტყვილია სიყვარულზე ლაპარაკები. ასე ის მაშინ ასეთი უნდა გახდეს. მენდეს მასიელი იქნება თუ არა ინსპირაცია ალექსანდროსთვის. თუ მენდეს მასიელს მოუსმენს ალექსანდრე თქვის, იცი რა, შენი გზა მესმის, პატივსცემ, მაგრამ მე სხვა გზით გონია საზოგადოების გამოსწორებას საჭირო, რა ვიცი, შესაძლებელი. ადოლევან იქნება ლამას ქალაქში შეიძლება აშკარად შეიძლება სიყვარულზე ლაპარაკი, ანუ სწორედ აზრი აქვს და მნიშვნელოვანია, მაგრამ კამორაში უკვე სიყვარულზე რო ილაპარაკო. კამორაზე მე ლამას ქალაქი ავიღოთ და სოფლები ავიღოთ, ის კალაბრიული თუ რა სოფლები და ის სოფლები ხო, სადაც ესენი ცხოვრობენ. ეს წყემსები. ლამას ქალაქი ამ წყემსები. ალექსანდრო ჩავიდეს ლამას ქალაქში. იქაც დაუწყებს წემსებს ლაპარაკსო, შეიყვარეთ ერთმანეთი და აი თქვენ რო ერთმანეთი ვერიტანთ რაღაც, იქ არ დაუწყებს ალექსანდრე ლაპარაკსო, აუჯანყდეთ ბენაკურის ძინავდე. როგორც ლამას ქალაქში არის შანსი რომ მენდეს მასიელმა რომ მოუსმინოს ალექსანდროს თქვას რომ მე აქამდე მილიტარისტულად ვიყავი განწყობილი, ეხა ალექსანდრო კი დამარწმუნა მე რომ გონი ჯობია მისი გზითვიარო. არა, იცით რა გეუბნებით, აი ალექსანდრო არის ლამას ქალაქში. ეს არის ნუ გადადეთ მნიშვნელობით ამბობე რომ აი ამ პერიოდს გულისხმობდა ბანაგურიომი, როცა ახალგაზრდობა, როცა ახალგაზრდური პერიოდია და აქ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია. ასაკით ერთი აქვს ლამას ქალაქი, ასაკით ერთი არიან ლამას ქალაქელები და აი ერთი აქვს გადადო ხატრულ სინამდვილეზე ვამბობ რეალურად. აი, რევი რო იყოს, ბოქსი რო იყოს მენდეს მასიელსა და ალექსანდრო შორის, ვინ უნდა მოუგოს ამ კრივში? ვისი მისვა პოზიცია? მენდეს მასიელი და მისი სოფლები უპირისპირდებიან კამორას. აი, კამორელებთან სიყვარულს მართლაც აზრი მიჩინიო აზრია. ლამას ქალაქსაც, ლამას ქალაქელები ზუსტად ცხოვრობენ ისეთივე წნეხში, კამორის ქვეშ, როგორც ეს სოფლელები. რატო ლამას ქალაქმა არ უნდა იბრძოლოს კამორას ძინავდე? ისინი ხალხს აძლევენ კამორას. და თქვენ ლამას ქალაქელებო, ჯიგრებო, მოდი ხარკი აღარ მიცეთ კამორას. რა უფლება აქვს ჩვენზე იბატონო? ნუ გარკვეულად აი მე ესე თიმ შტაბეჭდილებითაც ვიყავი და ასეც მაგ გაგებული რომ რაღაც თითქოს ადამიანის ცხოვრების გარკვეულ პერიოდებად აქვს წარმოდგენილი ეს ლამას ქალაქი, ანუ აი ეს ამდენი თამაშობები, გართობები, ეს არის ალეგორია ერთგვარი ახალგაზრდული ასაკის, შემდეგ მოდის უკვე კამორა, ეს გასაგებია რაც არის, ანუ აქტიური ცხოვრება, დატვირთვა, კარიერა ადამიანის და შემდეგ უკვე კანონდოსი სულის თავისუფლება. როგორც წესი ადამიანის ცხოვრების ამ ეტაპებს როგორღაც ნუ ეს სოფელი თრად ბავშვობა, ძალიან ადრეული ბავშვობა, შემდეგ ახალგაზრდობა, გართობა, თამაშები და თუ ასე შეხედავთ, მაშინ კი ბატონო, შეიძლება ასე შეხედო. მე შეხედე ასე რომ ორივე ერთგომარობაში არიან სოფლელები და ლამას ქალაქი, ორივე წნეხში არიან კამორას, ორივე განიცდის ამ წნეხს, მაგრამ იქ მივიდა მენდეს მასიელი და უქადაგა რომ მოდი გავთავისუფლოთ ამ წნეხისგან, ამ გზით, რომანტიკული ამ სასწარგოთილი ბრძოლის გზით, სასწარგოთილი ბრძოლის გზით. ოღონდ რომანტიკული და ოღონდ ღირსეული დაპირისპირებით ის ცოტახანი მაინც ვიყოთ ამ იმაში თავისუფლებაში. და მეორე გზა არის იგივე წნეხის ქვეშ ალექსანდრე ქადაგებს ამ ასეთ სიყვარულს, კაქტუსურ სიყვარულს. აი ეს ორი რაღაცა ჩემთვის არის კონფლიქტში. და როგორ გადავწყვეტ ეს კონფლიქტი, მე ეს მაფიქრებ. მე ეს უფრო მაინტრიგებს ეს კონფლიქტები, როცა ვკითხულობ ლიტერატურ ნაწარმოებებს, ვიდრე ასე ვთქვათ ჰარმონიზაცია მათი, იმიტომ რომ ეს უფრო პროვოცირებას იწვევს შემში ფიქრის. რა გეთახმებით, მე უბრალოდ ასე მქონდა მოსმენილი. არ მახსოვს თვითონ ბატონ გურამის გამოსვლაში თუ რომელიმე კრიტიკოსთან ვერ გეტყვით, მაგრამ რაღაც აი ასე მაქ ჩაბეჭდილი, ეს მარტო ჩემი ჩაბეჭდილება არ არის, მოსმენილი მაქ ეს აზრი და ამდენად თუ შევხედავთ, როგორც წესი ახალგაზრდულ ასაკში ასეთი პრინციპული ამბოფი არ ხდება ხოლმე. მხოლოდ აზროვნების რაღაც და მე უკვე როცა ადამიანებს თვითონ გააქვთ თავი და იმაში კანუდოში სადაც რომობენ, მუშაობენ, პასუხსაგებენ ოჯახებზე,
აი აქ უკვე მართლაც ანუ ქვეყანავ დრო რაღაც ეტაპზე ლამას ქალაქიც გავიდოდა ერთი 50 წელი დაუშვათ ლამას ქალაქიც მივიდოდა იმას რამდენ რომ მოდი ვიბრძოლოთ კანდოსინაოდე ისე კამორასინაოდე არა ამდეს ვერ გეტყვით ნამდვილად ვერავიღებ ჩემ თავზე ასეთ რამეს მაგრამ გამორიცხული არ ვიცი ვერ გეტყვით ახლა ძალიან რთული საკითხია ეგ ახლა მართლაც შეიძლება მოხდეს იყოს ის რაღაცა რომ აი წარმოვიდგინოთ ალექსანდრო რომ წარმოვიდგინოთ სოფლელებთან და მენდეს მასიელი ამას ქადაგებს და ალექსანდროს ქადაგებს აი ესეც სიყვარულს და მენდეს მასიელი უნდა იცი რა შენ მოდი რა გეყოფა ეს ქადაგება იმიტომ რომ შენ ამითი ჩააქროფ მატჩი ბრძოლის ჟინს იცით რა აი ძალიან რთულია მე თქვენ გეთახმებით ეს ძალიან წინააღმდეგობრივი საკითხებია და მართლა ძალიან და მე პირადადაც რა თქმა უნდა ალექსანდროს გზა უფრო მომწონს და ეს კაქტუსი როიშმა ალბათ უფრო ჭეშმარიტებას ან უფრო მეტად აყოლს არის ყოველ შემთხვევაში ამის პრეტენზია საიდან მაქვს მე მაგრამ ეს უფრო ვიდრე ბრწოლა და დაპირისპირება მაგრამ მეორეც მესმის რომ აი ახალგაზრდული ლამას ქალაქი და ეს თამაშები და ის ცხოვრების სტილი რაც არის აღწერილი ლამას ქალაქში ეს ძნელად მიყავს ადამიანები ასე თავზე ხელაღებულ ბრძოლაში ეს მიდიან ადამიანები შემდეგ მომწიფების ასაკში როდესაც უკვე თუმცა ან მიდიან მაგზით და უპირისპირდებიან აჯანყებით ან საერთოდ თვითონაც დგებიან კამურელების გზაზე რა გითხრა ძალიან რთულია ცხოვრება და ეს იცოდა ბატონმა გურამმა წესე უკეთესად რა თქმა უნდა და თვითონ აგერ ის გზა აირჩია რომ დაგვიწერა ეს ნაწარმოები და ის რომ ამდენს კამათობდა ასეთი ცოცხალია ეს ნაწარმოები და ეს პრობლემატიკა რაც არის აღწერილი მეტყოლებს იმაზე რომ ეს მარადიული საკითხები არის და გაგვიყვანა ასეთი არაჩვეულებრივი ენით მიუბაძველი ენით იმიტომ რომ მე რაც ლაპარაკობ ხა ამ ციგზე არის რაღაცა რა ვიცი 5% იმ გამომსახველი საშუალებების რაც აქვს ბატონ გურამზეს სიტყვას რასაც უნდა იმას უშვება ქართულ სიტყვას და ერთი სიავნება ამის კითხვა უბრალოდ მე ვეცადე ჩემთვის რაც იყო საინტერესო და რაც გაუგებარი და დამაინტრიგებელი ის გამეზიარებინა თქვენთვის. არა, უღმესი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო. ალო. კი. მე ადამიანები ჯგუფს გააჩნიათ, ზოგან ესე უნდა იქადაგო, ზოგან. მე გჯერა რომ მაგალითად მაჰათმა განდი სატიაგრაჰას ვერ იქადაგებდა შოტლანდიაში. შოტლანდიელებს ვერ ეტყოდა რომ მოიწვითა და აზა არ დაუპირისპირდა ბოროტებას ძალით რა ამას შოტლანდიელები ვერ გაუგებდნენ მე მგონი. ალბათ ეს მარა ეს გააკეთებს რას ეს პრობლემას ასე ვთქვათ გადაიყვანს ეთნოგრაფიის დონეზე და მე არ მიყვარს ეს ნიშნავს მოკლავს ფილოსოფიურ საკითხს. ესეთი მკვლელობა არ მაშინა სწორად. მაშინ სადა და არ გამოვიდა ისე. სადა თუ მაგის გადაგება არ მოუშვიეს და პარტიაში. მე მგონი მენდეს მასიელს აქვს უფრო დიდი პრეტენზია ვიდრე უბრალოდ ერთ-ერთი ცდა. იმას მე მგონი მიაჩნია რომ მე აი ყველაზე კარგი რაღაც ვაკეთებ. და გარკვეული აზრით ფიქრობ ის მართალი არის. გარკვეული აზრით. თუ ეს არ არის, თუ ეს სიმბოლოა, სიმბოლურად თავისუფლება ასე რადიკალურად უნდა დაიცვა მართლა, რაც მენდეს მასიელი აკეთებს. მაგრამ კონკრეტულად რო უთხრა სოფლელებს რომ მოდი აუჯანყდეთ და დავმარცხდებით და 100% და ამითი რისკი იქნება თქვენი ოჯახის წევრები პატარა ბავშვებს რომ გაგიწყვიტონ ეს გავაკეთოთ მე არ მიმეჩნია სწორედ სტალინის დროს მაგალითად რამდენი იყო ეს გმირი ადამიანი ვინც თავის ცოცხლე ადულად გაწირავდა მაგრამ რო ეტყოდნენ რომ ოჯახის წევრებსაც იგივეს უზამ ბავშვს გიწამებდა რაღაცა ის ახლა მოაწერს ხო საბარას იზამს აი რატო გაგვენდეს ეს ბატონო? რატო გაგვენდეს ეს მასი? ეს არის ლიტერატურული ნაწარმოები, ისე ვამბობ. რეალურად აკეთებს მე? მე ფიქრობ, რომ ლიტერატურული ნაწარმოები არ ასახავს ისტორიულ რეალობას, ისტორიული რეალობა, ამიტომ ეს ნაწარმოები არის სიმბოლური გაური უფრო მაინც ვიდრე პირაპირო გაიგო ყველაფერი. იმიტომ რომ ბევრი ასპექტი და სიმბოლური გაური. ამიტომაც არის ზედროული არ გეუნება ეს რომ აი მოხდა მე-18 საუკუნის იტალიაში, კალაბრიაში, სადაც ეს არ არის, ეს კალაბრიის ყველაფერი არის სპეციალურად გაკეთებულია ზედროული სივრცე. იგავი არის, როგორც ბიბლიური იგავი. ყველა საფეხურებელი შეგრძნეთ, ეს პრობლემა. მაგრამ ეს რა თქმა უნდა ეს ამიგავს გადაატარებს შენ გულზეც. მე მენდეს მასიელი მართალია თავისუფლება რადიკალურად უნდა დაიცვა აბსოლუტურად. მაგრამ რა მეთოდი და სხვა საკითხია.
თავისუფლება ისეთვე ღთიური კატეგორია, როგორც სიყვარული. ამათ შორის იერარქია არაგონი, ნუ შეიძლება არაგონი იყოს იერარქია საბოლოო ჯამში. თავისუფლებაში დაბადებული სიყვარული. ანუ ერთად არის საბოლოო ჯამში, მაგრამ ერთად არის უსასრულობაში, მარადისობაში შეიძლება ერთად არის. აუცილებელია ორივე ერთმანეთისთვის. Да არც არის, როგორ ვთქვა, არც არის თავისუფლება ისეთი კატეგორია, რომელიც, როგორ ვთქვა, აი როგორ თავისუფლებაც არის ზრდადი კატეგორია. ანუ თავისუფლება არის შენ ერთბაშად კი ხე, ერთი და შავი და თეთრი. იქ ფერებში გადადიხარ თავისუფლებას. ამიტომ ეს ბეტანკურიც ხედავს, რომ აი სოფლებში, სადაც ხალხი კაცრი ცხოვრებით ცხოვრობს და მოდი შევიტანოთ ბევრი ისე ნუგბარი და ესეთი კარგი საჭმელი, გასუქთნენ, გაზულუქთნენ და მაშინ აღარ ექნებათ წადილი თავისუფლების. მათში იზრდება სტრაფა თავისუფლების, როდესაც ნაკლებად დამოკიდებულები ხდებიან იმ სიკეთეებზე, რასაც კამორას თავაზობს კამორელებს. ეს ფუფუნება, ქალები, რაღაც. იმათ თუ ეს აღარ უნდათ, მაშინ ჩვენ უფრო მეტი მოთხოვნილებაც ექნებათ, რომ არ დაგვემორჩილონ. ამიტომ მოდი ასე შევამციროთ მათში ეს რაღაცები. ფუფუნების სტრაფა და თავისუფლებისკენ სტრაფა უკუპროპორციულ დამოკიდებულებაშია ერთმანეთთან. ამიტომ მოდი ის გავაკეთოთ. ამას ვამბობ მე, რომ თავისუფლებაც არ არის მოცემულობა, თავისუფლებაში ჩვენ იზრდები და საფეხურებია რაღაც. დიდი მადლობა დამრევა. ინტერესში ხოთ რა იყო, როგორ ხო? მადლობა.